თბილისში დაწყებული რეაბილიტაცია დასრულებულია. პეკინის გამზირზე ჩატარებული სამუშაოების შემდეგ ველობილიქს დედაქალაქის მერი ოფიციალურად 1 საათში გახსნის. Galten tagati ტრეიდერის მომხმარებლებს ბიტკოინით ვაჭრობის შესაძლებლობას აძლევს. კრიპტოვალუტის მიმართ განზრდილი ინტერესის შესაბამისად Galten tagati ტრეიდერმა თავის მომსახურებას 2 ახალი შეთავაზება დაამატა. თბილისის ახალი მასშტაბური სავაჭრო ცენტრი ემატება 30 სექტემბრიდან ჰუალინგ თბილისის ზღვის პლაზაში საქართველოში ყველაზე დიდი სავაჭრო ცენტრი უნდა გაიხსნას. დილა მშვიდობისა, ეს საქმიანი დილა ვიწყებთ დღეს საქმიანად და ტელეპიროლის მაყურებლებთან და სტუმრებთან ერთად მომდევნო 3 საათის განმავლობაში შევეცდებით, რომ საინტერესო ეთერი შემოგთავაზოთ. საინტერესო იქნება ეთერი თან ისე, რომ იუბილარი გაუძღვება დღევანდელ საქმიან დღეს ზაგილოცა. შენ გეგონა და გვაწყდა ტრადიციულად. მეც კი დამოვიწყდა. ასე არ არის, ნუ საკმაოდ გაიზარდა ზადად. კი, მე 4 საუკუნეს მივახციე უკვე. საქმიანი დილის საუკეთესოს გისურვებ და ასე იუბილართან ერთად გავუძღობთ დღევანდელ დილას. ჩვენი გუნდის წევრებთან ერთად ოფიციალურად გახსნილი პეკინის გამზირით კი უკვე მომდევნო ეტაპზე შემოგიერთდებით. ზოვრეთის პირველ ნომრამდე განსაკუთრებით ვისაც დღეს ჯერ კიდევ გეგმაში აქვს რომ მოვიდნენ და შემოგვიერთდნენ გადაცემის სრულობისად, მათთვის იქნება საინტერესო. როგორც მერიაში ამბობენ, ყველა სახის ძირითადი სამუშაოები პეკინის გამზირზე დასრულებულია და ოფიციალური გახსნა სულ რაღაც 1 საათშია დაგეგმილი. დედაქალაქის მერი უკვე ველობილიკის გახსნის ცერემონიალს შეუერთდება. ნილონ გურაშვილი კი პირდაპირ ჩართვისთვის ემზადება და რა თქმა უნდა საქმიანი დილის მაყურებელს დამატებით ინფორმაციებს მიეცვის. ველოდებით თავად თბილისის მერის ჩართვასაც და ბევრ კითხვაზე პასუხს. თუმცა როგორც ირკვევა, პასუხი კითხვაზე უშველის თუ არა პეკინის გაცალფრევება საცობების პრობლემას ქალაქის ამ მონაკვეთში მაინც ჯერ არ გვაქვს და 2-3 თვეში გახდება ამ კითხვაზე პასუხი ცნობილი. დილა მშვიდობისა, ანა, საცობის პრობლემა თავშივე უნდა შევახსენოთ თბილისის მერიასაც და ყველა პეკინის გაცალფრევების უპრობლემო აპოლოგეთს, რომ გადაადგილების პრობლემა მხოლოდ ერთი ქუჩისთვის კი არა, მიმდებარე ქუჩებზე გადაადგილების შემთხვევაშიც უნდა იხსნებოდეს. ხო, სხვათა შორის თუ არ დააბრუნებენ ისევ ორხრივ მოძრაობას, ისიც უნდა ვთქვათ, რომ მერის შესაბამისი სამსახურების მხრიდან, მათ შორის ამ ეთერშიც ითქვა, რომ თუ არ გამოვიდა, მაშინ დაუბრუნებთ ისე როგორც იყო. მოკლედ, საცობები და პარკინგი შესაბამისად გამონაბოლქვი ავტომობილებიდან ამ წინასაარჩევნო აშკარად აქტუალობას კიდევ უფრო მეტი მიზეზით შეიცეს. საცობები მხოლოდ თბილისისათვის არ არის პრობლემა, ტრაფიკი მზარდი პრობლემაა მსოფლიოს ქალაქებისათვის. ასეთ ქალაქებს შორის კი არიან სრულად კონსერვატული, მაგალითად ლონდონი, სადაც პრობლემის გადაჭრისათვის მოუწიათ, რომ ქალაქის ზოგიერთ რაიონში გადასაადგილებლად სპეციალური გადასახადი დაეწესებინათ, მაგრამ სულ რამდენიმე წუთში გაიგებთ, რომ არც ეს არ არის მთავარი პრობლემის გასაღები. ასეთ დაპირებას თბილისის მერობის კანდიდატებისგან ალბათ ვერ მოისმენთ და ჩვენც ვშებით იმ ქალაქების სადაც ტრანსპორტით გადაადგილება პრობლემად რჩება. სად როგორი მასშტაბით გასაცობების პრობლემა, ამის გასარკვევად ტომტომის ვებგვერდს მივაკითხეთ. კომპანია 9 გამონაბოლქვით სავსე წლის განმავლობაში აგროვებდა მონაცემებს და შეადგინა რუკა, რომელიც ყველაზე მჭიდროდ სატრანსპორტო გზები გატანილი ქალაქების მიხედვით. შეფასების სისტემა 100 ქულიანი იყო და ბოლო განახლებული ინფორმაცია 2016 წლის მონაცემებს მოიცავს. ხო, ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ სანამ დღოლებისათვის ყველაზე ჯოჯოხეთურ ქალაქებს მივადგებით, ამ ჯოჯოხეთური ტრაფიკის მქონე ქალაქების ჩამონათვალს უკანსვლით გავყვებით და რთულად დასაჯერებელი იყო მაგალითად ჩემთვისაც აღმოაჩინა, რომ ნეაპოლი არის 33% სიმჭიდროვის მაჩვენებლით მე-13 პოზიციაზე და არ მახსოვს, რომ თქვათ ასეთი საცობები იყოს. იტალიის საკმაოდ სახასიათო ქალაქს ბოლო 1 წელში პოზიცია 2 პუნქტით აქვს ტომტომის რეიტინგით გაუარესებული, ის მაჩვენებელი კი შედეგის მიხედვით ასე გამოიყურება. ნეაპოლში გადაადგილება 33%-ით მეტ დროს საჭიროებს დანიშნულების ადგილამდე მისასვლელად, ვიდრე რეალურად დაჭირდებოდა ამ მანძილს დასაფარად ავტომობილი. გონიეს იმის დროაც არის, რომ იტალიაში საჯარო ტრანსპორტი სხვათა შორის სხვა ქვეყნებთან შედარებით არ არის მოწესრიგებული, ამას ჩემი იტალიელი მეგობრები მეუბნებიან ხოლმე, მაგრამ ხანდახან ამ დროს მინდა რომ თავში რაღაც ჩავიწყა და ვანახოთ თბილისში როგორი არის ცხოვრება. ნეაპოლს კი უსწრებს გერმანიის ამ ქალაქში სიმჭიდროვის მაჩვენებელი გზებზე ტრანსპორტით მოძრაობისას 34%-იანი არის. 2015 წელს კი მხოლოდ 30% იყო. მე-11 და მე-10 ადგილებს ვარშავა,
10 და 10-ი ინაწილებენ 27%-იანი სიმჭიდროვით. ლონდონისგან განსხვავებით საცობების პრობლემა გადაუჭრელია მანჩესტერში. ქალაქში საცობის პრობლემა ერთი წლის სხვაობით 1 პუნქტიანი გაუარესებას აჩვენებს. მანჩესტერში როგორც ჩანს ჯერ ვერ ნახეს მთავარი გასაღები, როგორ შეიძლება ამ პრობლემას გავამკლავდნენ. სხვათა შორის ბრიუსელშიც ისევე როგორც მანჩესტერში სიმჭიდროვის კოეფიციენტი სწორედ 38%-ს აჩვენებს, მაგრამ აქ ვითარების გართულება კიდევ უფრო სწრაფი ტემპით მიდის და 3 პუნქტით არის ცვლილება დაფიქსირებული ბოლო წლებში. დაახლოებით იგივე ხარისხით არის საცობის პრობლემა საფრანგეთის დედაქალაქშიც, პრობლემატური ასევე რომიც და მარსელიც და როგორც უკვე ვთქვით, მართალია ლონდონში საკმაოდ ხისტად გადაწყვეტეს გზების განტვირთვის შედეგი მაინც საშის სტატისტიკას აჩვენებს 40%-იანია სიმჭიდროვე ქუჩებში, შესაბამისად 40%-ით მეტი დრო არის საჭირო იმისათვის, რომ ერთი ადგილიდან მეორე დანიშნულების ადგილამდე გადაადგილდეთ რეალურად ცარიელ გზაზე საჭირო დროსთან შედარებით. და ბოლოს ყველაზე ტკბილი უკმართ ჩემთვის მოვიტოვეთ ან იუბილარი ვარ. პირველი ყველაზე საცობიანი ქალაქები ევროპულ კონტინენტზე პეტერბურგი, მოსკოვი და ბუქარესტია. ამ უკანასკნელმა ერთ წელში 7 პუნქტით გაიურასა თავისი მაჩვენებელი და გზებზე გადაადგილებას 50%-ით მეტი დრო ჭირდება საცობების გამო, ვიდრე კონკრეტული მანძილი ამას მოითხოვს ცარიელი ქუჩების შემთხვევაში. თბილისის შემთხვევაში არ ვიცი ტომტომი რა სიტყოდა, მაგრამ ფაქტია რომ არც ჩვენ გვაქვს გასახარი სიტუაცია. თუმცა დიდ ქალაქებს რომ შევადაროთ, როგორც ამბობენ, თბილისში თლა ტრაგედია არ ხდება, მაგრამ ეს შეღავათი არ არის, იმიტომ რომ ნამდვილად რთულია ერთ მოკლე ქუჩაზე 9 საათიან საცობში დგომა. რა ქმნის რეალურად საცობების პრობლემას? ერთის მხრივ ეს არის ეკონომიკური აქტივობა, მეორეს მხრივ არასწორი დაგეგმარება, ურბანული კეთილმოწყობის დროსთან შეუფერებლობა თუ ასე შემდეგ. ძალიან ბევრი შეიძლება რომ ამაზე ვისაუბროთ. იყო ვერსიები, როცა თბილისურ საცობებზე სოციალურ ქსელებში წუწუნის მორიგი ტალღის გადავლისას დაიწერა მთავარი პრობლემა, რომ დედაქალაქში მოსახლეობის განსაკუთრებით დიდი რაოდენობის კონცენტრირება ხდება და ეს არის ამ პრობლემის გასაღები. ზოგიერთმა პოპულაციური სიჭარბით ახსნა თანამედროვე ქალაქების პრობლემა და სიმჭიდროვე ქუჩებში, მაგრამ რეალურად პრობლემა ძალიან ჩვეულებრივი და ყოფითი არის და ამ პრობლემას გამკლავება ჭირდება, როცა პრობლემა დგას. მოგეთ პირდაპირ პასუხი არ ვიცი რამდენად სწორი იქნება, მაგრამ ამაზე კიდევ ერთი სტატისტიკა მინდა რომ გაგაცნოთ. სულ რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნეს საქსტატმა და შესაბამისად დილიდან გთავაზობთ 2017 წლის პირველი ნახევრის დემოგრაფიული მაჩვენებლების მიხედვით წლის დასაწყისში საქართველოს მოსახლეობა შემცირებულია. 6 თვეში ქვეყანაში 25543 ადამიანი დაიბადა, გარდაცვლილთა რაოდენობა კი ცოტათი მეტია 25954, რაც დაბადებულებზე 411-ით მეტია. რეგიონების მიხედვით სიკვდილიანობის მაჩვენებლები კი დაბადებულებს ყველაზე მეტად რაჭა-ალეჩხუმში აღემატება. არ ამბონი იქ საცობების პრობლემა შეიქმნას ამბეცი. დაბადება სიკვდილიანობის ხრივ ევროპასთან შედარებით კარგი მაჩვენებელი გვაქვს. იქ ბევრად უფრო დიდი არის ხოლმე. ევროპა უნდა აღვნიშნოთ, რომ სოფლის მასშტაბით გამოირჩევა სიკვდილიანობის მაღალი კოეფიციენტით და შობადობის განსაკუთრებით დაბალი აფრიკისგან და ამიტომ დაუბრუნეთ ისევ საქართველოს. საქართველოს მოსახლეობა 3.700.000 ადამიანს შეადგენს, რაც 2002 წელთან შედარებით 15%-ით, ანუ 657.000 ადამიანით ნაკლებია. საყოველთაო აღწერის მონაცემებით ყველაზე მეტად, ანუ 37%-ით რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის მოსახლეობა არის შემცირებული. დღეისთვის ამ რეგიონში მხოლოდ 32.000 ადამიანი ცხოვრობს. მოსახლეობის შემცირება შიდა და გარე მიგრაციამ და სიკვდილიანობის ზრდამ გამოიწვია. რეგიონები, სადაც 2017 წლის 6 თვეში სიკვდილიანობა შობადობას ყველაზე მეტად აღემატება შემდეგნაირად გამოიყურება. რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 345 გარდაცვლილი, დაბადებულებზე 202%-ით მეტი. გურია 951 გარდაცვლილი, ანუ დაბადებულებზე 61%-ით მეტი. ცხეთმთიანეთი 705 გარდაცვლილი, ანუ დაბადებულებზე 52%-ით მეტი. იმერეთი 4700 გარდაცვლილი, დაბადებულებზე 40%-ით მეტი. სამეგრელო ზემო სვანეთი 2569 გარდაცვლილი, დაბადებულებზე 36%-ით მეტი. კახეთი 2402 გარდაცვლილი, დაბადებულებზე 28%-ით მეტი. შიდა ქართლი 1791, რაც გარდაცვლილი, ანუ დაბადებულებზე 12%-ით მეტი. სამცხე-ჯავახეთი 917 გარდაცვლილი, რაც დაბადებულებზე 7%-ით აღემატება და რეგიონები, სადაც წლის პირველ ნახევარში ბუნებრივი მატება, ესაა თბილისი 9435 დაბადებული, ანუ გარდაცვლილებზე 24%-ით მეტი. აჭარა 2714 დაბადებული, გარდაცვლილებზე 21%-ით მეტი. ქვემო ქართლი 2691 დაბადებული, რაც გარდაცვლილებზე 12%-ით მეტი არის. ამას ემატება ის, რომ რეალურად
თბილისში უფრო მეტი მაცხოვრებელი გადმოდის ვიდრე რეგიონებში. რეგიონებში მატება ნაკლები არის ვიდრე დედაქალაქში. მე შინდა ჩემ მშობლიურ იმერეთში სადაც რატო იყო ესეთი მასშტაბური რიცხვი, თითქმის ორჯერ აღემატებოდა მეორე ადგილზე ყო ყველაზე დიდი რაოდენობით. იმერელების განსაკუთრებული მოწოდება უნდა მოვიფიქროთ. არ ვიცი რაღაც. მოვიფიქროთ და გეტყვით რა შეიძლება იყოს ამის გენოციდი რატო მოგვიწყოს იმერელებს. დარწმუნებული ვარ რომ არ გეუქრებათ არაფერი. ეს ბუნებრივი პროცესია, თუმცა როცა ურბანიზაციის განადგურება არის ბუნებრივი პროცესი. როცა ურბანიზაციის ამ ეტაპზე ვიმყოფებით, საცობების პრობლემა თავისთავად ერთ-ერთი თამდევი არის და აუცილებელი არის რომ ამ საკითხთან დაკავშირებით რეალური გადაწყვეტა იყოს. და კიდევ ერთი სტატისტიკა მინდა ამ შემთხვევაში ჩვენ მაყურებელს გაუზიაროთ, თუმცა ვეცდები რომ ამ მთელი კვირის განმავლობაში ამდენი რიცხვების ფონზე ხვალისთვის შედარებით მსუბუქი თემები მოვიფიქროთ. ამჟამად ნეტგაზეთს დავასისხებ ინფორმაციას. აღმოჩნდა რომ 2017 წლის 28 მარტიდან, ანუ უვიზო რეჟიმის ამოქმედებიდან 18 სექტემბრის ჩათვლით შენგენის ზონაში უვიზოდ საქართველოს 86,500 მოქალაქე შევიდა. ამ რაოდენობის ვიზიტორებიდან საზღვრიდან გამობრუნებულების 266 შემთხვევა დაფიქსირდა, რაც საერთო მონაცემების 3/10%-ია. უვიზო რეჟიმის ამოქმედებიდან, ანუ 18 სექტემბრიდან 174 დღეა გასული, შესაბამისად გამოდის, რომ ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოსთან ევროპაში უვიზო დღეში საშუალოდ 497 ვიზიტი ხორციელდებოდა. ჯერჯერობით არ არის დაზუსტებული რა რაოდენობის ადამიანი დარჩა ევროპაში, გარდა იმ ვადისა, რომელიც მას კანონით ეკუთვნოდა და უკან არ დაბრუნებულა, თუმცა ვფიქრობ, ეს სტატისტიკა კარგი პასუხი არის მათთვის, ვინც განსაკუთრებულ შიშებს გამოთქვამდა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს დაიცლებოდა, ან ეს უვიზო მიმოსვლა რეალურად არანაირი შეღავათი არ იქნებოდა და მაინც არავინ შეგუშვებდა ევროპაში. განსაკუთრებით მინდა ამ სტატისტიკას მოვუსმინონ იმ პოლიტიკოსებმა, რომლებიც გვაშინებდნენ და აშინებდნენ მოსახლეობას და გულისხმობ პირველ რიგში მათ, ვინც სულ ცოტა ხანში მაჰათმა განდის მერე ყველაზე მძვინვარე შიმშილობას იწყებს, ანუ ეგრეთ წოდებულ სახელიც კი დამოვიწყდა პატრიოტული მარში თუ რა ქვია, ან ყოველდღე იცლება მაგ მარში სახელი, თავარია რომ იდეა ერთი რჩება, აი ადამიანებმა მინდა მოისმინონ და შიმშილობის მაგივრად ევროპაში გაისწრებონ. ოკეი, მეტი იმოგზაურეთ ევროპაში, დამერწმუნეთ საკუთარი გამოცდილებითაც გეტყვით, რომ არანაირი პრობლემა არ არსებობს უვიზო მიმოსვლის გამოყენებაში და მით უმეტეს თუ კანონს დაემორჩილებით და წახვალთ ისე, როგორც ამას კანონი მოითხოვს, ყველა დოკუმენტაციით მომზადებული და დაბრუნდებით კონკრეტულ ვადაში, როგორც ამას გეგმავდით და ამას ამბობდით, ანუ არ დაარღვევთ კანონს, შესაბამისად პრობლემა არ იქნება და კიდევ უფრო მეტი შანსი გექნებათ, რომ წახვიდეთ, ნახოთ, დაისვენოთ, იმუშაოთ, გაერთოთ და ასე შემდეგ. მოგეთ გამოიყენეთ სიკეთები, რომელსაც ევროპა გვთავაზობს უვიზო მიმოსვლის შემთხვევაში. ბევრ საინტერესო ამბავს გავიგებთ დღეს კიდევ და ეს არ იქნება თქვათ საქმიანი დილის მხოლოდ ერთი მიმართულება, რომელიც მოგზაურობას ან თუნდაც პეკინის გამზირის განახლებაზე საცხოვრებთან პრობლემებს უკავშირდება. მოგეთ საინტერესო სტუმრები გვეყოლებოდა და მოდით ნახოთ ვინ იქნებიან დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები. 21 სექტემბერის საქმიანად იწყება ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან და ჩვენ სტუმრებთან ერთად. უმასპინძლებთ თესეუს რექტორს გიორგი შარვაშიძეს, ლევან ჯიშკარიანს სადაზღვაო ბროკერის, მაის ჯორჯიას დირექტორს, იან სკოტს, მაის Central Eastern Europe Limited-ის აღმასრულებელ დირექტორს, სალომე ხუციშვილს, საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სოციალური მეწარმეობის განვითარების ხელშეწყობი პროექტების მენეჯერს, გიორგი არსენიძეს, საქმიანი დილის სტუდიაში ველი თბილისის მერობის კანდიდატებს, გიორგი გუგავას, ალექსანდრე ელისაშვილს და ზაალ უდუმაშვილს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რაღა თქმა უნდა ტევა პირველზე. მოკლე სავალუტო მიმოხილვის დრო გვაქვს ეროვნული ბანკის ინფორმაციით სავალუტო ვაჭრობის შედეგად ამერიკის შეერთებული $1 გამყარდა და ფასმა 2 ლარი და 57 თეთრი შეადგინა. სრულდება თეთრის 4 მეათედია. გამყარდა ევროც და მისი ფასი თითქმის 3 ლარია, თუ უბრალოდ 3 თეთრი უკლია. სხვათა შორის 2 ლარი და 97 თეთრი ევროსთვის ისტორიული მაქსიმუმია. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად გამყარდა თურქული ლირაც, რომელიც 71 თეთრად ფასობს. ბრიტანულ ფუნტის შესაძენად კი 3 ლარი და 35 თეთრია საჭირო.
ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის აგვისტოში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 42 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 14.4 მილიონი ლარით ნაკლებია გასული წლის აგვისტოს მაჩვენებელზე. იანვარ-აგვისტოში ჯამში კომერციული ბანკების წმინდა მოგება 561 მილიონი ლარია, რაც 157 მილიონი ლარით, ანუ 39%-ით მეტია 2016 წლის იანვარ-აგვისტოში მიღებულ მოგებაზე. ინფორმაციებისთვის მადლობა და მე განსაკუთრებით მათთვის, ვინც სავალუტო მიმოხილვით არის დაინტერესებული და ელოდება შოთას უკვე საერთაშორისო ვალუტებთან დაკავშირებით დღევანდელ მიმოხილვას, ადგილობრივ ამბებს მივაწვდი, გალტენ ტაგარტის ტრეიდერის მომხმარებლებს ბიტკოინის ვაჭრობის შესაძლებლობა იქნებათ. კრიპტოვალუტის მიმართ გაზრდილი ინტერესის შესაბამისად, გალტენ ტაგარტ ტრეიდერმა თავის მომსახურებას ორი ახალი შეთავაზება დაამატა. ეს არის ბიტკოინ ტრეკერ 1, როდესაც ვაჭრობა ხდება შვედურ კრონაში და ბიტკოინ ტრეკერ euro, რაც ევროში ივაჭრება. ორივე სავაჭრო სერტიფიკატი X-Beta Provider AB-მ გამოუშვა და ივაჭრება შესაბამისად სტოკჰოლმში, NASDAQ-ზე. გალტენ ტაგარტი თავის მხრივ აღნიშნავს, რომ კრიპტოვალუტების მიმართ ინტერესი ჯერ კიდევ 2017 წლის დასაწყისიდან არის მნიშვნელოვნად გაზრდილი და მათ შორის გაიზარდა მოთხოვნა და მიწოდება ჩინეთსა და იაპონიაში და შესაბამისად პროდუქტით მოვაჭრეთა რაოდენობაც, რაც ბიტკოინის ფასის პროგნოზირების საშუალებას იძლევა და ამიტომ მათ გადაწყვიტეს, რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებით ქართულ მომხმარებელსაც ჰქონდეს წვდომა ამ ყველაფერზე და გალტენ ტაგარტი გეგმავს, რომ თავად იყოს პროცესში ჩართული. მოკლედ ასეთი სიახლეები გვაქვს, თუმცა ბიზნეს ამბებიდან კიდევ ბევრ საინტერესოს უნდა დაელოდოთ. ჩვენ კი რამდენიმე წამში ვართ ეთერში. მეორე კვარტალში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კლება თუ მატება სექტემბრის ბოლოს დაზუსტდება, მას შემდეგ რაც ეროვნული ბანკი საქსტატის მონაცემების დამუშავებას დაასრულებს. საქსტატის ინფორმაციით კი მეორე კვარტალში კლება 14.3% იყო, პირველი კვარტლის FDI საგადასახადო ბალანსის მაჩვენებლებს აცდენილია. შესაბამისობაზე საქსტატის და სების ერთობლივმა კომისიამ უნდა იზრუნოს და შესაბამისი მეთოდოლოგიაც უნდა შეიმუშაონ. გადასინჯვა საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციაც გახლავთ. სების ექსპერტების განცხადებით, ცდომილება მხოლოდ მონაცემების დამუშავების პერიოდით არის განპირობებული და ეროვნული ბანკი 2 კვირით გვიან აზუსტებს და ამ პერიოდს ნაკლებად ითვალისწინებს. ანალიტიკოსების ინფორმაციით კი მეორე კვარტლის საგადასახდელო ბალანსში პირველი კვარტლის მონაცემებიც კორექტირდება და ყველა ერთიანი მაჩვენებლით იხელმძღვანელებს. სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ ევროპის საავიაციო უსაფრთხოების სააგენტოს სტანდარტიზაციის აუდიტის წარმატებით გავლაზე განაცხადა. უწყების ცნობით ყოვლის მომცველი ინსპექტირების ფარგლებში სრულად შემოწმდა თუ როგორ სრულდება უცხო ქვეყნის საჰაერო ხომალდების უსაფრთხოების განსაზღვრის ევროკავშირის პროგრამით გათვალისწინებული ვალდებულებები. ასევე შესწავლილია შესაბამისი ნორმატიული აქტები, ევროპის რეზოლუციის, საფასთან დაკავშირებული მუხლების დანერგვის მდგომარეობა და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები. აუდიტის წინასწარი შედეგების მიხედვით კი არ გამოვლენილა მძიმე კატეგორიის არც ერთი ნაკლოვანება, დაფიქსირდა მხოლოდ 3 მსუბუქი კატეგორიის შენიშვნა, რომელთა აღმოსაფხვრლადაც სააგენტო უახლოეს ხანებში მუშაობას დაასრულებს. ასე საბოლოო დასკვნას საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო უკვე 2 თვეში მიიღებს. ბიზნესმენ თემურ ჭყონიას განცხადებით, მაკდონალდსის მე-13 რესტორნის მშენებლობა უკვე მიმდინარეობს და სავაჭრო ცენტრ გალერეა თბილისის გახსნასთან ერთად რესტორანიც გაიხსნება. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით სააგენტო GBC ავრცელებს. ჭყონია კი აღნიშნავს, რომ საბოლოო მიზანი ქსელის 22 რესტორნამდე გაფართოებაა. განვითარების მომდევნო ეტაპის დაგეგმვისათვის არჩევნების დასრულებას ელოდებიან. ბიზნესმენი ამბობს, რომ ამ ეტაპზე ფოკუსირებულია მაკდონალდსის ქსელის გაფართოებაზე და კოკაკოლას ახალი ქარხნის მშენებლობაზე. მათ გარდა არც ერთ პროექტზე არ მუშაობს და აღნიშნავს, რომ ეს მიმართულებები ამ ეტაპზე ყველაზე მომგებიანია. თბილისის ახალი მასშტაბური სავაჭრო ცენტრი ემატება 30 სექტემბრიდან ჰუალინგის თბილისის ზღვის პლაზაში საქართველოში ყველაზე დიდი სავაჭრო ცენტრი იქნება. 110,000 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზე 400-მდე მაღაზია განთავსდება, მათ შორის არის ავეჯის, სამშენებლო მასალების, ტანსაცმლის და ფეხსაცმლის მაღაზიები. ბიზნეს მედია საქართველოსთან ინვესტორ კომპანიაში ამბობენ, რომ ჰუალინგის სავაჭრო ცენტრი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი საბითუმო და საცალო ვაჭრობის ობიექტი გახდება. სავაჭრო ცენტრში განთავსდება
განთავსდება როგორც ჩინური, ასევე ქართული და სხვადასხვა ქვეყნის არაბრენდული საქონელი. სავაჭრო ცენტრის ოპერირების დაწყებასთან დაკავშირებით კი პირველი 2 დღის განმავლობაში უოლინგი გეგმავს, რომ თავად უზრუნველყოს მომხმარებელთა ტაქსით უფასო გადაადგილება. ნიუ-იორკში ფორთემის საერთაშორისო ჰუმანიტარული საქმეების უნივერსიტეტის მიერ ორგანიზებულ ბლოკჩეინის ტექნოლოგიის სამიტისათვის მოსამზადებელ ღონისძიებაზე საქართველოში ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციებში ბლოკჩეინის ტექნოლოგიის დანერგვის მაგალითის განხილვა იყო. ღონისძიების ორგანიზატორთა ინიციატივით საქართველოს შესახებ პრეზენტაცია თავად ბლოკჩეინის საერთაშორისო სამიტზეც იქნება წარმოდგენილი, რომელიც 10 ნოემბერს ისევ ნიუ-იორკში შედგება. ღონისძიების მხარდამჭერი პარტნიორები გაეროს პროგრამები და ფონდები UNDP, UNICEF და სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები არიან. სამიტზე სხვადასხვა ქვეყნებიდან მოწვეული მომხსენებლები, ექსპერტები, აკადემიური წრეების, სახელმწიფო თუ კერძო სექტორის წარმომადგენლები თავად ბლოკჩეინის ინოვაციური ტექნოლოგიის გამოყენების მიმართულებით განხორციელებულ საქმიანობებს, მიმდინარე და დაგეგმილ აქტივობებს, საპილოტო თუ რეალურ რეჟიმში ამოქმედებულ პროექტებს მიმოიხილავენ. ანაკლია სითის დირექტორი ქეთი ბოჭორიშვილი და კომპანიის წარმომადგენლები კი 20-დან 23 სექტემბრის ჩათვლით სამხრეთ კორეას სტუმრობენ. კომპანიის ცნობით ანაკლია სითის წარმომადგენლები ინჩონის თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში იქნებიან, მათ გამოცდილებას გაეცნობიან და ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმსაც გააფორმებენ. ამ ვიზიტის ფარგლებში სამხრეთ კორეაში საქართველოს საელჩოს მეშვეობით ასევე დაგეგმილია 10-მდე ბიზნეს შეხვედრა სხვადასხვა კომპანიასთან, მათ შორის Samsung Electronics-თან, Pantos Logistics-თან და Hyundai-სთან. სეულში ასევე შედგება შეხვედრა კორეის განვითარების ბანკთან, რომელიც სამხრეთ კორეაში საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერის დიმიტრი ხუბსიშვილის 15-დან 17 ივნისს კორეის რესპუბლიკის კუნძულ ჯეჯუზე გამართული აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის მმართველ და საბჭოს მეორე ყოველწლიური შეხვედრის ფარგლებში იყო დაგეგმილი. საქართველოს უბრუნდებით და სოფლის მეურნეობას წელს ექსპორტზე 10,8 ტონა ატამია გასული. სოფლის მეურნეობის სამინისტრო იტყობინება, რომ 2017 წლის სეზონზე ექსპორტირებული ატმის საერთო ღირებულებამ 4,200,000 ამერიკული დოლარი შეადგინა. ატმის ექსპორტი ძირითადად რუსეთის ფედერაციაში, აზერბაიჯანში, სომხეთში, ასევე უკრაინასა და ყაზახეთში განხორციელდა. წელს ატმის საბითუმო ფასი დაახლოებით 20-დან 90 თეთრამდე მერყეობდა და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გაზრდილი ექსპორტის მიუხედავად უხვი მოსავალი იყო ფერმერებს და ატმის და ვაშლატამის რეალიზაციაზე საკმაოდ ბევრი პრობლემა შეექმნათ. ფასებით უკმაყოფილო ფერმერთა ნაწილმა კი მოკრეფილი მოსავალი გადაყარა. და მევენახეების პრობლემები და მათი გამოწვევები, მათ რთველის დაწყებიდან დღემდე 72 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღეს. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის ინფორმაციით, რთველის საკოორდინაციო შტაბის ხელმძღვანელის ცნობით, კახეთის რეგიონში გადამუშავებულია ამ დროისათვის 60,000 ტონა ყურძენი, აქედან 26,000 ტონა რქაწითელია, 30,000 ტონა საფერავი, 2,000 ტონა კახური მწვანე, დანარჩენი კი უკვე სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. ყურძნის გადამუშავების პროცესში ამ დროისათვის 100-მდე ღვინის კომპანია ჩართული და სურთველის საკოორდინაციო შტაბში დარეგისტრირებული ღვინის კომპანიების რაოდენობა, როგორც იცით, 186 შეადგენს. დღეღამური გადამუშავების მაჩვენებელი კი 5,000 ტონას აღწევს, რაც იმას ნიშნავს, რომ კახეთში რთველი ჯერჯერობით აქტიურ ფაზაშია. თელიანი ველი ზარალზი ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელმა კომპანიამ კონსოლიდირებული ფინანსური ანგარიში წარადგინა, რომლის მიხედვითაც 6 თვის ზარალი 2 მილიონ ლარს აჭარბებს, დაახლოებით 2,804,000-ია. შარშან ამავე პერიოდში არსებული მონაცემები კი 225,000-ის შემდეგ იყო. წლის პირველი ნახევარი თელიანი ველის და მისი შვილობილებისათვის საკმაოდ არასახარბიელო აღმოჩნდა. რეალიზაცია მკვეთრად არის შემცირებული, დაახლოებით 30 მილიონიდან 19 მილიონამდე, საოპერაციო საქმიანობიდან ზარალი კი 2,300,000 აღწევს. 2016 წელს დაახლოებით 1,5 მილიონი მოგება ფიქსირდებოდა ამ კომპანიის ბალანსზე. საქალაქო სასამართლოს ეზოში სამოქალაქო კოლეგიისთვის ახალი ფლიგელის მშენებლობა 2018 წლის ნოემბერში დასრულდება. ამის შესახებ ბიზნეს მედია საქართველოსთან საერთო სასამართლოების დეპარტამენტში განაცხადეს და აღნიშნეს, რომ ახალი ფლიგელის ბიუჯეტი 5,100,117 ლარია. მათივე ინფორმაციით, ახალი შენობის აშენების შემდეგ სასამართლოს 25 ახალი დარბაზი ექნება, რაც ინფრასტრუქტურულ პრობლემას გადაჭრის. სასამართლოების დეპარტამენტში ასევე ამბობენ, რომ ახალი ფლიგელი განკუთვნილია სამოქალაქო კოლეგიისთვის
მიღებისთვის, მაგრამ შესაძლოა იქ ბიზნეს დავების განხილვაც მოხდეს. 1 აგვისტოდან საქალაქო სასამართლოში საინვესტიციო და კომერციული დავების ვიწრო სპეციალიზაცია მოქმედა, რომელმაც 9 მილიონ ლარსევით დავის საგნის მქონე დავები უნდა განიხილოს, მაგრამ ამ დრომდე საქმეების არსებითი განხილვა არ ყოფილა. თუმცა უკვე გამოყოფილია 4 მოსამართლე, მათ შორის არიან თამარ ბურჯანაძე, ლევან მიქაბერიძე, ლაშა ქოჩიაშვილი და სოსო ღურწყაია, რომელთაც საქალაქო სასამართლოში სწორედ 9 მილიონ ლარსევით დავების განხილვა დაეწერათ და ასეთი საქმე ამ დროისათვის უკვე 200-ია. სრულად კავკასია, ამიერკავკასიის მაგისტრალური გასადენის მდინარე ყუროს ხევის მონაკვეთზე ახალი საჰაერო გადასასვლელი აშენდება. ნაგებობა ენერგეტიკის მინისტრმა ილია ელოშვილმა და საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის გენერალურმა დირექტორმა მოინახულეს. ეს არის უნიკალური საინჟინრო ნაგებობა, რომელიც ქართული კომპანიების მიერ არის აშენებული. ეს არის სტრატეგიული ინფრასტრუქტურა, რადგან ამ ინფრასტრუქტურაზეა დამოკიდებული სომხეთისათვის გაზის მიწოდება, ასევე ჩვენი ქვეყანა ამ მაგისტრალიდან იღებს სატრანზიტო შემოსავლებს, ამბობს ენერგეტიკის მინისტრი. 1200 მმ დიამეტრის მაგისტრალური გასადენის ეს მონაკვეთი მდინარის კალაპოტში მიწის ქვეშ გადიოდა, რაც ამ მდინარესთან დაკავშირებული რთული ჰიდროლოგიური და მეტეოროლოგიური პირობების გათვალისწინებით მილსადენის უსაფრთხო ფუნქციონირებას საფრთხეს უქმნიდა. შესაბამისად, ახალი მშენებლობის გათვალისწინებით და მისი ამოქმედების შემდეგ ეს პრობლემები უნდა მოიხსნას. სოფლიოს უდიდესი ფონდის, ნორვეგიის სუვერენული სიმდიდრის ფონდის ღირებულებამ პირველად ისტორიაში 1 ტრილიონს ეკვივალენტს მიაღწია დოლარში. ექსპერტები ფონდის ღირებულების გაძლიერებას გლობალური აქციების ზრდას და ევროს გაძლიერებას უკავშირებენ. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გასულ კვირას სხვათა შორის მსოფლიო ბაზრებზე საფონდო ბირჟები გაიზარდა გეოპოლიტიკური დაძაბულობის გამარტივების ხარჯზე და ამასთან ქარიშხალი ირმას მიერ გამოწვეული ზარალი არც ისე მასშტაბური აღმოჩნდა, როგორც ცდილობდნენ, მიუხედავად იმისა, რომ მასშტაბებს ნამდვილად არ უჩიოდა. ფონდი, რომელიც 1998 წელს დაფუძნდა მომავალი თაობებისთვის ნავთობიდან და გაზიდან მიღებული შემოსავლების დაგროვებას ისახავდა მიზნად, დღეს მსოფლიოს აქციების 1,3% ფლობს, ხოლო ევროპის ნაწილში 2,3%. ფონდი 9000 კომპანიის აქტივებს ჯამში 77 ქვეყანაში ფლობს. ავიაკომპანია Turkish Airlines-ი საავიაციო ფლოტს 500 თვითმფრინავამდე გაზრდის, რომლის 25%-იც გრძელ მაგისტრალური იქნება. ასევე უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ავიაკომპანიის განმარტებით არსებული კონტრაქტებით ახალი თვითმფრინავების დამატება მოხდება 2020 წლის ბოლომდე, ხოლო 2020 წლის შემდეგ კომპანია თვითმფრინავებს ახალი კონტრაქტორებით მიიღებს. აღსანიშნავია, რომ Turkish Airlines-ი ავიაპარკის მკვეთრ ზრდას სტამბოლის მესამე აეროპორტის გახსნის თარიღისთვის გეგმავს. ამ დროისათვის კი Turkish Airlines-ის ბალანსზე 350 ლაინერია. ბიზნესი ახლების შემდეგ კი ამინდის დრო დგება და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. სპონსორია SEU Development-ი. ბიზნესი ახლების შემდეგ ამინდის დრო დგება და ახლა გაგაცნობთ, როგორ ამინდს უნდა ველოდოთ დღეს. გარემოს ეროვნული სააგენტო კი ამაში გვეხმარება. ამინდის საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს, მაგრამ მაინც წვიმას არ უნდა ველოდოთ. სოხუმში 29 გრადუსია ნავარაუდები, ბევრად მეტად გრილა ვიდრე წინა დღეებში. ბათუმში 28 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ქობულეთში. ქუთაისში 27 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში 34, ოზურგეთში 35 გრადუსია მოსალოდნელი. სხვადასხვა ონშიც 35 გრადუსი იქნება და აქაც უნალექო დღეს ველოდებით. გორში კი 34 გრადუსია ნავარაუდები. ცხინვალში 33 გრადუსი იქნება, მარნეულში 22 და რუსთავშიც 22 გრადუსი. ახალციხეში 33 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომშიც 33 გრადუსი იქნება და ბაკურიანში 28 გრადუსი დაფიქსირდება. ახალქალაქშიც 28 გრადუსია ნავარაუდები, სტეფანწმინდაში 24 გრადუსი და თელავში 32 გრადუსი. დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თბილისში უნალექოდ ჩაევლის დღე და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურას რაც შეეხება 32 გრადუსია მოსალოდნელი. ასეთი ამინდი არის დღევანდელი დღესთვის. სანამ უქმეებისთვის სამზადისს დავიწყებთ უკვე ხვალიდან, დღეს შეგვიძლია რომ მაქსიმალურად ნაყოფიერად გამოვიყენოთ დღე. საქმიანი დავიწყოთ დილა რა თქმა უნდა და უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაგრძელოთ ამ დღის დასაწყისი. ოღონდ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. საქმიანი დილის ტრადიცია წელს არ გამოგვივიდა და სასწავლო წლის დაწყება პირველივე დღეს თესეუს რექტორმა ფლად ჩვენ სტუდიაში ვერ მოახერხა, მაგრამ ერთკვირიანი დაგვიანებით მას ვფიცლობთ გიორგი შარვაშიძეს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს. წელს თესეუს ბაკალავრიატის სტუდენტი გახდა 4000-მდე ახალგაზრდა, 2000-მდე კი თესეუს სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებზე ჩაირიცხა. რაოდენობის და ხარისხის შეფარდებით დავიწყებ საუბარს ბატონ რექტორთან, თუმცა ამ შემთხვევაში ხარისხი ნიშნავს სტუდენტების საშუალო ქულას, რომლებიც უნივერსიტეტის სტუდენტის სტატუსს მომდევნო წლების განმავლობაში მოიგებენ. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. რიცხვი ნამდვილად შთამბეჭდავია, თუმცა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს არასდროს არ აკლდა უხსტუდენტიანობა. საერთო სტუდენტების რაოდენობის დაახლოებით 10% გამოდის, ხო? ეს 40000 არა ყოველწლიურად. 38000 რაღაცა იყო. ხო, აი დაახლოებით. საშუალო ქულა და კოეფიციენტი შეგვიძლია ვთქვათ, რა კატეგორიის სტუდენტები მოხდეთ და ვინ ირჩევს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, აი ეს ამ ფორმულირებით. ძირითადად მოგესალმებით უპირველესად, წელს მიღება ჩვეულებრივ, როგორც არის ხოლმე ძალიან ინტენსიური იყო, მოთხოვნადი იყო ბევრი პროფესია, თუმცა შეიცვალა სპექტრი სხვათა შორის იმ პროფესიებისა, რომელსაც ახალგაზრდები ირჩევენ, მეტი მოვიდა საბუნებისმეტყველო მიმართულებით, ხარისხად შეეხება ყველაზე მაღალქულიანი და მაღალ რეიტინგიანი სტუდენტი მოვიდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ჩააბარა ფიზიკის ფაკულტეტზე. მარიამ როგავა ულოცავ მარიამს კიდევ ერთხელ არჩევანს და მოუწონებ კიდევაც ამ არჩევანს. მათემატიკის მიმართულებით ჩვენთან მოვიდა სანდრო საათაშვილი, რომელმაც წელს ძალიან გვასახელა, მთელი საქართველოს ასახელა, მე-5 ადგილი იყო მათემატიკის საერთაშორისო ოლიმპიადაზე, გუნდური ადგილი მე-14 ავიღეთ. მათემატიკის ფაკულტეტზე ჩააბარა. ჩაირიცხა მათემატიკის ფაკულტეტზე და გახდა თესეუს სტუდენტი. დღეს გვექნება გამოვხელთ საიდუმლოებას, დღეს სანდროს დავაჯილდოვებთ რექტორის სტიპენდიის და სანდრო გახდა რექტორის სტიპენდიანტი და გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ რექტორის სტიპენდიით დაჯილდოვდება ის ახალგაზრდა, ვინც საერთაშორისო ოლიმპიადაში იქნება ყველაზე მაღალი ქულის მქონე და მოვა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. აი ეს რაც შეეხება ხარისხს, არის მიმართულებები, სადაც გამოცოცხლდა ძალიან, ასე ვთქვათ, კარგი სტუდენტების შემოდინება, ყველა კარგი არის ვინც მოვიდა თესეულში, რასაკვირველია, თუმცა არის მიმართულება, მაგალითად, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლაში, AISET-ში, პირველად დაიწყო ბაკალავრიატი, პირველი შემთხვევა იყო, როდესაც საბაკალავრო პროგრამა მქონდა, მაღალი კონკურსი იყო საკმაოდ, დაახლოებით 4 მსურველი იყო ერთ ადგილზე და აქ, როდესაც 53 ბაკალავრი ჩაირიცხა წელს, ამ 53 ბაკალავრიდან 22 არის კომაროვის კურსს დამთავრებული. რაც არის ძალიან შთამბეჭდავი ციფრი, იმიტომ რომ არის მესამეზე მეტი საერთოდ 60-მა დაამთავრა კომაროვი წელს და აქედან 22-მა აირჩია ეკონომიკა. ეს ძალიან გვახარებს, ეს არის ანალიტიკური ეკონომიკა, სადაც ნამდვილად ვჭირდება მათემატიკა, ნამდვილად ვჭირდება სტატისტიკა, ნამდვილად ვჭირდება სიღრმისეული ანალიზის უნარი, რომელიც გააჩნიათ ამ ახალგაზრდებს. ასევე ანუ მემარცხენეების რაოდენობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში შემცირდება? მემარცხენეებს გააჩნია რა დავასვენებთ. სოციალურ პოლიტიკურზე იგივე დაახლოებით იგივე ბალანსი იყო, რაც იყო შარშან. ქონდა სხვათა შორის რამოდენიმე მიმართულება, სადაც ნაკლები სტუდენტი გამოჩნდა წელს. ძალიან სამწუხარო არის, მაგრამ ჩვენ ვიმუშავებთ იმას, რომ გაისისთვის, ასე ვთქვათ, შევძლოთ გარდატეხვის შეტანა. ზოგადად არის არმენოლოგიის მიმართულება, რომელიც საჭირო არის და არ არის მსურველი, არის ასირიოლოგია და ასე შემდეგ, ბევრი მიმართულება სადაც. ვთქვით, რომ ეს უნივერსიტეტის მხრიდან უნდა იყოს რაღაც დამატებითი შეთავაზება გაკეთებული, იმის რომ დაინტერესება გაიზარდოს თუ უფრო ვთქვათ, რაღაც მასშტაბურად იგივე თუნდაც დასაქმების პერსპექტივებში ხედავდნენ ახალგაზრდები ინტერესი იმაში, რომ ამ მიმართულებით წავიდნენ. დასაქმების პრობლემა არმენოლოგ საქართველოში ნამდვილად არ იქნება გარწმუნებთ. იქნება დამსაქმებელი, ძალიან ბევრი უწყება იქნება დამსაქმებელი, თუმცა კარგი არის თუ ჩვენ მოვახერხებთ და კომუნიკაცია შედგება წინასწარ მომავალ სტუდენტებთან, როგორც მოხდა ამ კამაროვის შემთხვევაში, როდესაც AISET-ის გუნდი მივიდა ამ სკოლაში, მე მოიყვანეს სტუდენტები თესეულში და აჩვენეს რა პირობებში უნდა ისწავლონ, ვინ ასწავლის, ეს არის აუცილებელი. ამიტომ ჩვენ ვაპირებთ, ამიტომ ვაპირებთ ძალიან ინტენსიურად დავიწყოთ კომუნიკაცია ძალიან ადრეულ
სრულ ეტაპზე, ვიდრე გადაწყვეტილებას მიიღებს ახალგაზრდა, გავასწროთ უნივერსიტეტი, ამისთვის შემოგვაქვს ღია პლატფორმა, იქნება რამოდენიმე აუდიტორია მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ ეროვნულ მუზეუმთან, ვაკეთებთ ერთობლივ პროგრამას, სადოქტორო პროგრამას, ეს იქნება კულტურის მიმართულებით, სადაც ძალიან საინტერესო პროგრამა იქნება სხვათა შორის, სადაც შეხვდება ტრადიციული დარგები, როგორც არის არქეოლოგია, კულტურათმცოდნეობა, შეხვდება სიტყვაზე ქიმიას და ასე შემდეგ. გავითარებარი ამ შემთხვევაში ტრადიციულად ისეთი ფაკულტეტები, რომელიც სულ პოპულარული იყო, იურიდიული, ასე ვთქვათ, ასე პოლიტიკა იყო ყოველთვის. არა, ყოველთვის დაიყო რაღაც მომენტში. აი მაგალითად მე ერთიც დამთავრებული მაქვს და მეორეს აი სამაგისტროს თუ დავადგე საქმე, მეორესაც დავამთავრებ. ანუ ყოველთვის ბევრი ირჩევდა ამ ფაკულტეტებს. არის თუ არა ისევ ესეთი რა. ტრადიციულად იურიდიული ინარჩუნებს ამ ძალიან მაღალი მოთხოვნადობა არის ამასთან დაკავშირებით, ბევრი მოვიდა წელსაც, თუმცა აქ არის ერთი მომენტი, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს ძალიან მაღალი თამასა და ძალიან რთული არის მოხვედრა. ამდენად ჩვენ ვარაუდობთ, რომ რაოდენობა ნამდვილად არ გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს ხარისხი იმ სტუდენტებისა, ვინც მოდის. წელს მაგალითად ის სტუდენტები, ვინც მოვიდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ყველამ ვერ შეძლო 7700-მა შემოხაზა როგორც პირველი არჩევანი თესეულ. ამდენი ადგილი არ ქონდა ფიზიკურად, რადგან მოთხოვნები იყო მაღალი, ყველა ვერ გახდა სტუდენტი. თუმცა შემდეგ თუ რაღაც მიმართულებებზე ჩვენ შეგვიძლია გამოვაცხადოთ გარემობილობა და მობილობით იზარელონ იმ სტუდენტებმა, ვინც გააუმჯობესებს თავის ასეთი მაჩვენებლებს. მაღალი თამასის გათვალისწინებით და არ შემიძლია უბრალოდ არ ვიკითხო, იმიტომ რომ თქვენც ნახავთ სოციალური ქსელები წალეკა ერთ-ერთი ლექტორის ფრაზამ, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს თავარ ღირსებად ეროვნულ ვალუტაზე ვის გამოსახულებას მიიჩნევს. აი ამის ფონზე რამდენად იზიარებენ ლექტორები და რამდენად არის ეს პრობლემა. დაწესებული ვარ, არ იზიარებენ, ხუთხვარი არის თესეული. მე დავფოსტე სხვათა შორის პეიჯზე, გავაკეთე პოსტი. მგონია ხუმრობა არის, რამდენი კარგი ხუმრობაა, ცალკე თემა არის, თუმცა ერთი რამ არის, იმდენად აგრესიული ალღა წამოვიდა, რომ მე დავფიქრე რაღაცაშია საქმე. აი ეს რაღაცაშია საქმე, ალბათ ანალიზის საშუალებას ჩვენს გვაძლევს, არის რაღაც აგრესია, მე მესმის რომ არის კონკურენცია ძალიან მაღალი, ეს არის ჩვეულებრივი ბაზარი, უმაღლესი განათლება, სადაც არის ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, მსურველი იმისა, რომ 10% იქნება თუ 20% იქნება ამ ბაზრის, რა თქმა უნდა, თავისთან მიიყვანოს, გასაგებია ეს ყველაფერი, თუმცა ესეთი ესე ვთქვათ, არ ვიცი, ხუთლარიანთან გაბრძოლება და მე მიდიოდა მე აი თუმცა არგუმენტად არ ვარ გაიხა. არგუმენტად ნამდვილად ვერ იგეს, მე ამიტომ ვთქვი, ხუმრობას უფრო გავს და ალბათ ხუმრობა არის. ავტორს დავდებდი, მაგრამ ეს თესეულ სტუდენტები. ავტორი სხვათა შორის ამ ფაზაში ასლა რუსთაველი არ არის, თამარ მეფე არ 20-იანზე რუსთაველი. არცეთი არ იყო სხვათა შორის დამფუძნებელი, ჯავახიშვილი იყო დამფუძნებელი. იყავთო დავით აღმაშენებელი. დავით აღმაშენებელი გამოდის დასწრუზე. დამფუძნებელიც არის. რა თქმა უნდა. ძალიან სახელი შეუძლია გვასწროთ, ხელებით დამფუძნებელი ანუ რას თავაზობთ თქვენ სტუდენტებს წელს ახავს? როგორც წინა წელს როცა ვისაუბრეთ და საკმაოდ ცხელი დასაწყისი იყო მაშინ უნივერსიტეტზე წელს შედარებით ჯუდობიანად ჩავატარეთ. მინდა რომ ვისაუბროთ უკვე იმ კონკრეტულ ერთი წლის მონაგარზე, რომელიც წელს შესთავაზეთ სტუდენტებს. ეს როგორც ვიცი, შეეხება ლაბორატორიების ნაწილსაც, იმიტომ რომ მაშინაც პრობლემურად დავასახელეთ, რომ ეს რეალურად გადასალახი იყო და სტუდენტებსაც უნდა შეგეთავაზებინათ სიახლეები. წელს რას ვახავთ? სანამ ბატონი გიორგი უპასუხებს სტუდენტების სათქმოს ვიტყვი და აღარ არის ტრადიციული პრობლემა, რომელიც ბაზებს უკავშირდება და მთელი ჩემი ახალგაზრდობა ნერვები შეიწირა ამ იმან, რომ ჩაждები, ვერ ჩაждები, იქ უნდა მიხვიდე, აი ეს რაც საშინელება ამოიძირყვა, რაც სავსახად კარგი არის. თუმცა კიდევ ბევრი არის. კიდევ ბევრია და ბაზები ნამდვილად არ არის ისე გამართული, როგორც ჩვენ გვინდა რომ იყოს გამართული. თუმცა მუშაობა მიმდინარეობს, სიახლეებს რაც შეეხება და აი ფონი რაც იყო მაშინაც დაგდიrdით სხვათა შორის ფონი იქნება გაცილებით უფრო დინჯი და აკადემიური და მე მგონი ნელ-ნელა მივდივართ სადაც უნდა წავიდეთ. სიახლეები არის ბევრი სხვათა შორის უნივერსიტეტის ცხოვრებაში, ეს შეეხება ბაზებს, ეს შეეხება ელექტრონულ საქმის წარმოებას, მთლიანად გადავედით ელექტრონულ საქმის წარმოებაზე და აღარ აქვს ეს ცნობილი ბეჭდები ყველა ოთახში უნდა შეხვიდე და რამდენიმე კორპუსი რომ დაიარა. თუმცა სტუდენტები ჩივიან იმას, რომ პირველი სართული მთლიანად ბიუროკრატიამ დაიკავა, სადაც ადრე აუდიტორია ნული სართული, აი ნახევარი ვალიდური ეს არის ჩივილი. ბიუროკრატია არ გაზრდილა, ბიუროკრატია შემცირდა.
ეს არის ვერ გაიზრდება. უბრალოდ კარგად გიდაძედას. რაც შეეხება სხვა სიახლეებს, ეს არის ახალი აუდიტორიები, ეს არის ახალი ლაბორატორიები, 29-ში ვხსნით ძალიან საინტერესო ლაბორატორიას. იულიხის ცენტრთან ეს არის მეორე smart lab-ი, რომელიც იხსნება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და რომელიც იმუშავებს ატმოსფეროზე და ჰაერის დაბინძურების პრობლემატიკაზე. ქალაქის მერიასთან ერთად მუშაობთ ამ მიმართებით და ძალიან კარგი არის, რომ ახალგაზრდების ჯგუფი იქნება ჩართული ამ საქმიანობაში. ქიმიის ლაბორატორიები გარემოთ და მეორე კორპუსში. სიახლე არის ის, რომ არც ერთი სასადილო არ მუშაობდა უნივერსიტეტში. ეხლა გვაქვს 5 სასადილო, რომელიც ამუშავდა ან ამუშავდება უახლოესი კვირის განმავლობაში. არის წიგნადი ფონდი, რომელიც გაიზარდა, არის ელექტრონული ბიბლიოთეკა, რომელიც გამდიდრდა და ბევრი სახელმწიფო არის უფასო ჩვენი სტუდენტებისთვის. ეხლა ვაწყობთ აქციას და ის უამრავი სახელმწიფო, რომელიც დაგვიგროვდა სტამბაში არის დასტამბული და ჰქონდა 70%-იანი დისკაუნტი გამოვაცხადეთ და ესე ვთქვით ვიწყებთ ამის კეთებას. კიდევ ერთი სიახლე, რომელიც გვაქვს, იწყება მთლიანად რეაბილიტაცია და რეკონსტრუქცია მეორე კორპუსში. და ამაში მხარში ამოგვიდგა საქართველოს მთავრობა და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. ყველაფერი შეიცვლება, მაღლივში შეიცვალა როგორც იქნა მოგვარდა ის პრობლემა, რომ ფანჯრების პრობლემა აღარ არის, აღარ დაეცემა შუშა სტუდენტს. ყურში არ გიწვის ქარი. არ გიწვის ქარი, ყველა ფანჯარა შეიცვალა მაღლივში. ყველა სასწავლო კორპუსში მთელს უნივერსიტეტში ტუალეტები გარემონტდა და ესეც იყო ძალიან დიდი პრობლემა სხვათა შორის. 78 სველი წერტილი გარემონტდა უნივერსიტეტში. ბევრი რამ არის გაკეთებული, ჩამონათვალით ძალიან შორს დაგვიყვანს, თუმცა მთავარი არის ის, რაც უკავშირდება ალბათ შინაარს. სწავლების შინაარს და სწავლების სასწავლო გარემოს. თუმცა კარგია რომ ეს ეტაპი მოგვარებულია და ამაზე საუბრის დასრულებით უკვე შეგვიძლია ამ ეს ისეთი პრობლემები იყო, რომ სწავლაზე დროს ვერ აქცევდნენ იმ ხელა ყურადღებას. რა ვიცი, თესეუში გაუვლია ცოტა ხნით მაინც ან 4 წელი უსწავლია, ანუ უბრალოდ მიხვდება რა პრობლემაც იყო ეს. ხო, სამივეს, მე მეტიც რა მაგისტრატურაც თესეუში გავაგზავნე, მიუხედავად იმისა, რომ ბაკალავრიის დამთავრების მერე ვთქვი, რომ აღარასდროს ჩავაბარეთ მაშინ. თუმცა ისე ერთი მომენტი, ანუ აი რახან შინაარსობრივ ნაწილს მივადექით, თესეუ ამ თვალსაზრისით საქართველოს ყველაზე ბოლო უნივერსიტეტი არ არის, მოწინავე რიგებში აქვს საკვლევითი სამეცნიერო კომპონენტი, თუმცა ვერ დავარქმევთ ამას წარმატებულს ამ ნაწილს, იმიტომ რომ გარე რეფერირების მექანიზმიც არ არსებობს, რომელიც გააკონტროლებდა პროფესორების კომპეტენციას, ვინც ასწავლიან სტუდენტებს. მე ჩემი სტუდენტობიდან მახსოვს ისეთი პროფესორები, რომლებიც პროფესორები არ უნდა ყოფილიყვნენ, ალბათ თესეუს ყველა სტუდენტს ახსოვს, თითოეულა არა და რამდენიმე ასეთი და ეს მართლაც არის პრობლემა, ხო? როგორ პასუხობთ ამ პრობლემას? ტრადიციულად არ დაგეთანხმებით, ეს ჩვენი პირველი შეგამათება არ არის, რაც შეეხება კვლევით პოტენციალს, ესე ნამდვილად ლიდერი არის და არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში. ალბათ პროფესორების რაოდენობის კავკასიაში არის ლიდერი და მათ შორის არის კვლევითი რეზულტატების მიხედვით. კვლევითი რეზულტატები საქართველოში ზუსტად ვიცი, რომ გადაამოწმოთ ახლა ჩემ ინფორმაციას და ჩაიხედავთ იმაში. კორპუსის ბაზაში, აი ნახავთ კორპუსში, დააკვირდით კარგად, ორჯერ აღემატება. გაზრდილი 2019 წელი, კარგად არის გაზრდილი, მაგრამ ეს გაზრდილი მესაც გეტყვით, ორჯერ აღემატება ყველა უნივერსიტეტის ჯამურ მაჩვენებელს. და კიდევ ერთ რამეს ვიტყვი, რომ როდესაც რეგიონზე ვლაპარაკობთ, რეგიონში ჩემპიონები ვართ ნამდვილად, მათ შორის ფიზიკაში კარგად ჩახერხ. ფიზიკაში ტრადიციულად 152 ფიზიკაში ტრადიციულად წინ ვართ, მაგრამ ეს შეიძლება პრობლემა იყოს, იმიტომ რომ სადაც CERN-ი მდებარეობს შვეიცარიაში, მოდის აი 17% მოდის ნაშრომების და საქართველოში 60% მოდის ნაშრომების ფიზიკაზე. და ეგ არ ვიცი რის მაჩვენებელია, ალბათ იმის რომ სხვები ზარმაცობენ. არა, ძალიან კარგი არის მაჩვენებელია. არა, CERN-ში მუშაობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ძალიან ბევრი პროფესორი შორის და აი ეს არის ჩვენი მაჩვენებლის ერთ-ერთი წარმატების ერთ-ერთი. არა, ესეთი დისპროპორცია რო არის, რაღაცაზე კიდე მიუთითებს. ეს კიდე სხვათა არჯერა რომ სანჯერა დიდი თემა არის, მაგრამ რაც შეეხება პროფესორებს გეთანხმებით და აი აქ რაც კეთდება. გარერეფერირებასთან
მათგან მიმართებაში, აი ღია სივრცეში თესეუს საიტის ვატაშობის განთავსებული არის ის პროექტი, რომელიც გვინდა რომ მივიღოთ, ну, რა თქმა უნდა, აკადემიურმა საბჭომ და დაამტკიცოს და წარმომადგენლობითმა საბჭომ, ეს არის ახალი პრინციპი, როგორ გახდეს პროფესორი, სურველი უნივერსიტეტის პროფესორი. აუცილებელია რომ იყოს გარერეფერირების კომპონენტი ჩადებული, აუცილებელია რომ იყოს კომისია, რომელსაც ექნება ძალიან თვლადი და გასაგები პარამეტრები, და ეს თვლადი პარამეტრები, რა თქმა უნდა, მოიცავს ციტირებას, რა თქმა უნდა, მოიცავს წონას აკადემიურს, სამეცნიერო წონას და რაც ყველაზე მთავარი არის, აღდგება ის კარგი ტრადიცია, რომელიც არსებობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დასაბამიდან, როდესაც ახალი პროფესორების სრული მოდიოდა უნივერსიტეტში. Ну, მაშინ პატარა იყო უნივერსიტეტი ზომით, მაგრამ ყველა დაწყებული რექტორიდან და დამთავრებული პროფესორი და სტუდენტი ესწრებოდა ღია ლექციას, რომელსაც ატარებდა ეს პროფესორი. ჩვენ გვინდა რომ შემოვიღოთ ღია ლექციების ციკლი. როდესაც ყველას შეიძლება სტუდენტებს, მომავალ კონკურენტებს, არ ვიცი, პროფესორებს, კოლეგებს დაესწრონ ამ ლექციას. ეს არ არის იცით ახალი თემა, ძალიან ბევრ უნივერსიტეტში მსოფლიოში ეს არის პრაქტიკა, რომელიც არის თუმცა ჩვენთან ეს არ არსებობდა, ეს რა თქმა უნდა იწვევს რაღაც შეკითხვებს, გონიათ რომ ეს რაღაც დაჯის მექანიზმი არ არის, დაჯის მექანიზმი არ არის, თვითონ შეარჩევს პროფესორი თავის თემატიკიდან გამომდინარე, დარგის სპეციფიკიდან გამომდინარე იმ ლექციას, რომელიც ურჩევნია რომ წაიკითხოს, ექნება ღია ლექცია და ჩვენ ნახავთ როგორი პროფესორი გვეყოლება და კიდევ ერთი რეგიონში ალბათ სამხრეთ კავკასია ეგულისხმათ, ლიტვას მაგალითად სამჯერ ჩამორჩებით და აღმოსავლეთ ევროპას სამჯერ ჩამორჩებით, კავკასიას გულისხმობ რეგიონში, ჯერ ლიტვის რეგიონში არ შევსულოთ ესე ვთქვათ. იმ რეგიონს არ გულისხმობ. არა, მეთქი აღმოსავლეთ ევროპასთან კონკურენცია, იმიტომ რომ აქ ამაზე პრეტენზია. კი ბატონო, გვაქვს პრეტენზია აღმოსავლეთ ევროპასთან და ეს არის ფიზიკა. ნახეთ, აღმოსავლეთ ევროპაში როგორ გვაქვს და მათემატიკას მე ბოლო კითხვას დაგისვამთ, თქვენი სტუმრობა საქმიანი დილის ეთერში ვერ მოესწროს საზაფხულო შესვენებიდან გამომდინარე იმ რეიტინგზე, რომელიც უკავშირდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს 1000-ზევით გადასვლას. თუმცა წინაზე, როცა 800-ში მოვხვდით, მაშინ იყავით ჩვენი სტუმრები და ვისაუბრეთ იმ კარგ შედეგებზე, რაც იყო. მიუხედავად იმისა, რომ რაოდენობა უნივერსიტეტების გაზრდილი არის, რომელიც ამ ჩამონათვალში ხდება, რომლის რანგირებაც მოხდა, მაინც იყო გარკვეული პრეტენზიები იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ აღარა ვართ 1000 ქვემოთ ნაწილში და უკვე სხვა კატეგორიაში გადავინაცვლოთ. რეალურად რა შეიცვალა და რამდენად შეცვალა უნივერსიტეტების რაოდენობის გაზრდა მთლიანად რანჟირების სისტემაში უნივერსიტეტების პოზიციები? საერთოდ შეიცვალა რანჟირების პრინციპი შეიცვალა, მე ძალიან ინტენსიური კონტაქტი მაქვს და გვაქვს საერთოდ Times Education გუნდი ჩამოდის ვატაჟურის, რომელიც იმუშავებს ჩვენთან ერთად, როგორ გააუმჯობესოთ ეს რეიტინგი. ანუ ჩვენ მონაწილეობთ არა მხოლოდ ჩვენს ესე ვთქვათ რეიტინგში, არამედ მონაწილეობთ იმაში, როგორი უნდა იყოს რეიტინგი ზოგადად. შეიცვალა ის, რომ 980 უნივერსიტეტი მონაწილეობდა შარშან, წელს ეს რაოდენობა გაიზარდა 1500-მდე, აი ამ 1500-ში 1001 პლუსი ადგილი დავიკავით, რაც არ არის ცუდი თავისთავად. ეს ეხება 15-16 სასწავლო წლის რეზულტატებს, რაც შეეხება 16-17 წლის რეზულტატებს, აქ ჩვენი ადგილი ნამდვილად გააუმჯობესეთ, 16-17 ადგილი და ეს არის ევროპის რანჟირება, სადაც 301 პლუს ადგილი დავიკავეთ 400 ფინალისტი უნივერსიტეტ შორის. ეს არის ძალიან კარგი მაჩვენებელი, დამიჯერეთ. არავის არ ჯერა ჩვენს კოლეგებს ვატაშურის პატარა რეგიონით, რომელიც არის კავკასია, რომ აი ესეთი პირობების გათვალისწინებით, ანუ კავკასია ანუ საუნივერსიტეტო ავტორიტეტით არ არის ხო ისეთი რომ კარგი შესადარი იყოს რამეზე ხაბა. აი თურქეთში მაგ თესეუ თურქეთში რო ყოფილიყო მე-18 ადგილზე იქნებოდა უნივერსიტეტების სიაში, აი დაფინანსების რანჟირება. კი, მე-18 უნივერსიტეტი იქნებოდა თურქეთში. ანუ აი კლევითი კომპონენტი და ჩემთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია. დაფინანსებით რომელი იქნება? დაფინანსებით არ ვიცი, შეიძლება ამის დათქვა, მაგრამ არ ვიცი ხა რამდენი არის წლიური ერთ კითხვას მეც Facebook 15 მილიონი ლარი. 15 მილიონი ლარი 75 მილიონი ლარი 4000 სტუდენტი 64 არა ყავს გასილებით მე ყავს 20 ხო ნუ რომელიც 20000 აბიტურიენტი რომელიც ჩემოდის ხო ნუ ჯამში 20 გამოვა ნუ არ ვიცი არ არის ცუდი თქვენ არ არის ეს არის საშინელება პირდაპირ გეტყვით ეს არის ერთი საშუალო ზომის ლაბორატორიის დაფინანსება წარმატებულ უნივერსიტეტში აი დაახლოებით ამ პროპორციებში ვარ წარმატებულში თუ ანუ თქვენ გულისხმობთ კერძო უნივერსიტეტებსაც ხო ანუ
თქვენ დიდი რეგიონი გიყვა დაიღეთ დიდი წარმატებული დიდი რეგიონი რატომ მეზობელი თურქეთი ან მეზობელი რუსეთი უფრო წინ იქნება და მეხუთეზე იქნებოდა. ნუ ესეც საბჭოთა განათლების სისტემის და მისი ინერციის ცუდ მხარეებს აჩვენებს. რუსეთში არის ძალიან კარგი უნივერსიტეტები ამ ბოლო დროს და ჩვენ სხვათა შორის ძალიან ახლოს ვართ იგივე ბაუმანთან აი სამეცნიერო პროდუქციით. მე მგონი ვაჯობებთ კიდევაც ვახსენე რომ ჩამოდის გუნდი რომელიც იმუშავებს ჩვენთან ერთად და ეს რეიტინგები ყოველთვის არის ძალიან რთული დასათვლელი იმიტომ რომ ძალიან ხშირად ითვლიან სხვადასხვა პრინციპით არის ეს აწყობილი და რა თქმა უნდა ეს არის ცოტათი სპეკულატიური თუმცა ჩვენ ვარაუდობთ რომ ჩვენი პოზიციები გაუმჯობესდება გამყარდება ამ რეიტინგებშიც და გარდა Times Higher Education-ის არის შანხაი სადაც მივიღებთ მონაწილეობას U-Ranking-ის სადაც მივიღებთ მონაწილეობას და ვაპირებთ საერთოდ ხილვადობა უნივერსიტეტის გაიზარდოს და პოზიციონირება მოხდება ბევრი რაღაცის გამოისობით, მათ შორის ძალიან ბევრი სიახლე დაანონსდება, ჩვენ ვიწყებთ გრანდიოზულ პროექტს ისევ მთავრობის დახმარებით, ეს იქნება ასე ვთქვათ, უზარმაზარი საერთო საცხოვრებელი, დაახლოებით 3000 ადგილი იქნება ამ საერთო საცხოვრებელში, მხოლოდ უნივერსიტეტისთვის არ იქნება, თუმცა უნივერსიტეტის ტერიტორიაზე განლაგდება მაღლებთან, არის გრანდიოზული პროექტები, რომელიც უკავშირდება ახალი სტუდენტების მოზიდვას ესე ვთქვათ რეგიონიდან და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი გარწმუნებთ არის და იქნება რეგიონში ლიდერი. სანამ დავასრულოთ ერთ მოკლე კითხვას დავსვამ. შეიძლება Facebook-ზე მომწერეს საბოლოო ჯამში როგორ მორჩა შარშანდელი ყველაზე ცხელი თემა, რაღაც შეეთანხმება შედგა თუ არა უნივერსიტეტის განათლების სამინისტროს და აუდიტორია 19 შორის, რომელსაც მთელი წლის განმავლობაში მიდიოდა ეს. ყველაზე ცხელი თემა იყო, რამოდენიმე ცხელი თემა, მათ შორის იყო თავის გაგრძელდა და საბოლოოდ აი რა ეტაპზე დასრულდა ან დასრულდა თუ არა საერთოდ. საბოლოოდ მოხდა ის რაც უნდა მოხდარიყო, მთავარი პრეტენზია როგორც მე ვხედავდი ყოველ შემთხვევაში იყო განცდა იმისა, რომ არასწორად ნაწილდება თანხები უნივერსიტეტში და არის პრივილეგირებული ჯგუფები სტუდენტებისა. ეს საერთოდ მოიხსნა როგორც თემა, იმიტომ რომ ჩვენთან არის ახლა 600,000 ლარი, რომელიც გამოყავთ ბიუჯეტიდან და ეს 600,000 ლარი მიემართება უპირველესად იმ პროექტებზე, რომელიც დაკავშირებულია სამეცნიერო მოღვაწეობასთან სტუდენტების. შემდეგ არის უკვე კონკურსი, ეს არის ღია კონკურსი, აბსოლუტურად ღია კონკურსი და ყველას აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა. ეს იქნება ნებისმიერი სტუდენტური ჯგუფი, თუ თვითმმართველობა, თუ ერთი ინდივიდუალური განაცხადი, ყველას აქვს ერთნაირი წვდომა ნებისმიერ თანხებთან, რომელიც ნაწილდება უნივერსიტეტში. ამიტომ მე ყოველთვის ვგონია, რომ ღიაობა არის პასუხი და ყოველთვის ვამბობ, რომ ღია კარის წვევა ცუდი საქმე არის, მათ შორის აი ესეთ თემებში. ანუ შეგვიძლია რეზიუმირების სახით ვთქვათ, რომ რაღაც შეთანხმება შედგა და პრინციპში სულამაგურებას. ხო. ჩამოყალიბდა ფორმა, რომლითაც თვითმმართველობის გაუქმებაზე იყო კიდე მოთხოვნა, რომლის დაპირებაც გაიცა ის დაწყებამდე. ანუ თან პრემიერმა გაცა, არა ეს მნიშვნელოვანია, პრემიერმა გაცა დაპირება გაუქმების და ეს ამ მიმართულებით რამეცრუები იქნება. თუ უფრო ამის აუცილებლობა აღარ არსებობს, რახან დავარახან იმაზე იყო თანხებზე. პრინციპული აქტი რა არის, რა თქმა უნდა, ეს გავლენები და პრინციპული წვდომა და უთანაბრობის განცდა, რომელიც არ უნდა იყოს და არასწორი არის. ყველა არის თანაბარი. ყველა სტუდენტი უნდა იყოს თანაბარი, მიუხედავად იმისა, რომ ჯგუფშია, რომელ პარტიაშია, რომელ კონკურენცია მოკლა თვითმმართველობა. მოთხოვნა, რაც ეს ნაწილი მოგვარდა, რომ გამზადდა არის პარლამენტში და პროცედურებს გადის, მაგრამ ეს არის შეცვლა სახეცვლა, იმიტომ რომ კარგი, პირველ ეტაპზე მოგვარებული საკითხი. მადლობა თქვენ იმისათვის რომ გსტუმრობდით. გიორგი შაროშიძე, თესეუს რექტორი, იყო საქმიანი დილის დღევანდელი სტუმარი. ჩვენ სანამ რეკლამაზე გავალთ, პატარა სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელიც ბეკოს საქართველოს ბაზარზე მოღვაწეობის 20 წლის იუბილეის აღსანიშნად გუშინ შედგა და მოხმარებელს მთელი დღის განმავლობაში უამრავი სიურპრიზი შესთავაზეს. აქცია, გრანდიოზული გადამაშება და გალა კონცერტი იყო გუშინ და დღის წესრიგში. ვინ გახდა 2017 წლის Toyota Corolla-ს მფლობელი და რა სახის აქტივობით უმასპინძლა მომხმარებელს და პარტნიორებს კომპანიამ, ამას უკვე მარიამ ადამიანის სიუჟეტიდან შეიწყობთ. ჩვენ ვართ ბეკო. თქვენი ყოველდღიურობის ოფიციალური პარტნიორი ასეთია კომპანიის სლოგანი, რომელიც საქართველოს ბაზარზე მოღვაწეობის უკვე 20 წელს ითვლის. საყოფაცხოვრებო ტექნიკის ერთ-ერთმა წამყვანმა ბრენდმა ბეკომ საიუბილეო ღონისძიება ერთგულ მომხმარებლებთან და მხარდაჭერებთან ერთად აღნიშნა და მოსულ სტუმრებს სიურპრიზები, აქციები და გრანდიოზულ გათამაშებებში მონაწილეობის მიღება შესთავაზა. ისტორია 1997 წელს დაიწყო, როდესაც საქართველოს ბაზარზე ბეკოს ბრენდის ქვეშ ერთი მაღაზია გაიხსნა. დღეს კი მათი რიცხვი 61-მდეა გაზრდილი. განხორციელებული ინვესტიციათა მოცულობა კი 100 მილიონს აღწევს საქართველოში. 1997 წლიდან ბეკო საქართველოს ბაზარზეა. ამჟამად გვაქვს 61 მაღაზია, 5 მომსახურების ცენტრი. დღეს გვაქვს
ბეკოს იუბილე, ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ. დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მეტი წარმატება ეხებათ მას მომავალში, იმიტომ რომ აქვთ ძალიან სწორი მენეჯმენტი, აქვთ ძალიან კარგი მარკეტინგი და მომხმარებელს თავაზობენ ზუსტად იმას, რაც მომხმარებელს სჭირდება. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით მთელი დღის განმავლობაში მომხმარებლებისთვის შეიქმნა ბეკოსა და პარტნიორი კომპანიების პროდუქციის გამოფენა, სადაც მათ დაგემოვნება ბეკოს ინოვაციური ტექნიკის დათვალიერება და ბარსელონას მაკეტ სტადიონზე ფეხბურთის თამაში შეეძლოთ. ხოლო დასკვნის საღამოზე მოსულ 500-მდე სტუმარს, მათ შორის საჯარო პირებს, ბიზნესმენებსა და მედიის წარმომადგენლებს ივენთ ჰოლმა უმასპინძლა, სადაც გამოვლინდა გათამაშების პირველი გამარჯვებულის ვინაობაც, რომელიც 2017 წლის Toyota Corolla-ს მფლობელი გახდა. ბეკო მხოლოდ თურქული კომპანია არაა. ეს გლობალური ბრენდია და მე ამაყივა რომ წარმოვადგენ იმ ქვეყანას, რომელიც ბეკოს მწარმოებლად არის მიჩნეული. ასევე მოხარული ვარ რომ საქართველოში ვიმყოფები და ერთად აღვნიშნავთ ბეკოს 20 წლის იუბილეს. თუმცა გარდა ამისა, მიმდინარე წელი საკმაოდ მნიშვნელოვანია საქართველო-თურქეთის ურთიერთობებისთვისაც, რადგან მასაც ზუსტად 25 წელი შეუსრულდა და დარწმუნებული ვარ რომ ქვეყნებს შორის თანამშრომლობა და მეგობრობა კიდევ ბევრი წელი გაგრძელდება. თუმცა მიუხედავად ამისა, კომპანიაში აცხადებენ, რომ ბეკო მხოლოდ საიუბილეო გათამაშებით არ შემოიფარგლება და მთელი წლის განმავლობაში ერთგული მომხმარებლები ახალი პროექტების, გამორჩეული კამპანიების, სეზონური აქციებისა და ფასდაკლებების მომსწრენი გახდებიან. რიგით მეორე გრანდიოზული ღონისძიება კი 2018 წლის 14 იანვარს არის ჩანიშნული. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენასთან დაკავშირებით დაწესებული შეზღუდვა კომერციულ ბანკებზე და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე არ გავრცელდება. კანონი პირველი მოსმენით მიღებულია. კიდევ ერთი წარმატება ამჯერად საუკეთესო იდეის ტიტულით Dinner with the Georgia ზაგრების ტურ ფილმ ფესტივალზე სპეციალური ჯილდოთი დაჯილდოვდა. მთავრობა ენერგოეფექტური ღუმელების ხელმისაწვდომობის სუბსიდირებას განიხილავს. სვანური ღუმელების დადებითი მხარეები გარემოზე ზემოქმედების შესამცირებლად. სიახლეებს რამდენიმე წამში გაგაცნობთ. პეკინის გამზირზე კი სარეაბილიტაციო სამუშაოები ოფიციალურად დასრულებულია და რა თქმა უნდა მიმდებარე ქუჩას პირდაპირ ეთერში. ვთავთ, რეაბილიტაციის პროექტი ივნისში დაიწყო, რამდენიმე თვის განმავლობაში, განსაკუთრებით საზაფხულო პერიოდში პრაქტიკულად გადაკეტილი იყო პეკინის გამზირი, მხოლოდ შეზღუდული მოძრაობა ხდებოდა, თუმცა ამ დროისათვის ის სრულად რეაბილიტირებულია, როგორც მერიაში აცხადებენ. დედაქალაქის მერი მას ამ წუთებში ოფიციალურად ხსნის. დავით ნარმანია შეგვიძლია მოусმინოთ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთი. ინტენსიურად ვაკვირდებით მოძრაობას, რაიმე სახის არსებითი დაბრკოლებები ამ თვალსაზრისით ამ ეტაპზე არ შეინიშნება. ამდენად მე ვფიქრობ, რომ მოძრაობის ორგანიზების ეს მოდელი უკვე აპრობებდა. ჩვენ გარკვეული პერიოდი კიდე დავაკვირდებით ამ ყველაფერს და შემდეგ ალბათ ამას დავტოვებთ ესე როგორც არის. მოძრაობის ორგანიზებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ქალაქ თბილისის საპატრულო პოლიციამ, ამიტომ მე მინდა თითეული თანამშრომელს, რომელიც ჩვენ გვეხმარებოდა, მისი წინა და ამჟამინდელი ხელმძღვანელის მეთაურობით განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს თანამოქალაქეებს გამოჩენილი მოთმინებისათვის, რომელიც მთელი ამ ზაფხულის განმავლობაში მათ გადაიტანეს. ეს იყო ძალიან მაღალი სიცხის პირობებში მუშაობა, ხმაურიანი მუშაობა, ინტენსიური მუშაობა, თუმცა ეს ყველაფერი გაკეთდა თბილისისთვის, გაკეთდა ჩვენი ქალაქისთვის და შესაბამისად ძალიან დიდი მადლობა მათ და ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანებს, განსაკუთრებით კომპანია Black-ის თანამშრომლებს, Georgian Water and Power-ის თანამშრომლებს, მათ ხელმძღვანელობას, ყაზტრანსგაზს და მის ხელმძღვანელობას, ხელას და მის ხელმძღვანელობას, ახალცელებს, მაქტიკომს, ყველა იმ კომპანიას, რომელმაც ინტენსიურად იმუშავა მაქსიმალურად სინქრონულად ჩვენთან ქალაქის. ეს არის დავით ნარმანია, რომელიც ამ წუთებში იმყოფება პეკინის გამზირზე. მან ოფიციალურად გახსნა უკვე განახლებული ქუჩა, რომელზეც რამდენიმე სიახლე ამოქმედება. მათ შორის ეს არის ველობილიკით, სამხრევი მოძრაობა. სამხრევ მოძრაობასთან დაკავშირებით დედაქალაქის მერიაში ამბობენ, როგორც თქვენ მოისმინეთ, რომ მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში დააკვირდებიან, რამდენად იქნება გაცამხრევებული პეკინი ოპტიმალური ქალაქში გადაადგილებისათვის, თუმცა წინასწარი ვარაუდით სწორედ ამ ფორმით დარჩება გადაადგილება პეკინისა და კოსტავას ქუჩა. დავით ნარმანიასგან კითხვებზე პასუხებს მომდევნო რამდენიმე წუთის განმავლობაში კიდევ ველოდებით. ამჯერად უკვე ნინი ლონგურაშვილთან ერთად და შესაბამისად გვექნება შესაძლებლობა, რომ პირდაპირ ჩართვისას თბილისის მერს დაუსვათ კითხვები. თუმცა წინ ჯერ ბიზნეს სიახლეები გველოდება და რამდენიმე წამში ვართ ეთერში.
პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო პროექტი, რომლის მიხედვითაც სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შეძენასთან დაკავშირებით დაწესებული შეზღუდვა კომერციულ ბანკებზე და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე არ გავრცელდება. შეზღუდვა ასევე არ გავრცელდება განსაკუთრებულ შემთხვევებზე, რომელიც მთავრობის გადაწყვეტილების განისაზღვრება. პარლამენტის მიერ საგაზაფხულო სესიის ბოლოს მიღებული კანონით უცხოელებსა და უცხოურ კომპანიებზე სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისებასა და საკუთრებაში გადაცემაზე მორატორიუმია დაწესებული. პარლამენტის გადაწყვეტილებით შესაბამისი საკანონმდებლო ნორმა საკონსტიტუციო ცვლილების ამოქმედებამდე შეჩერდა. საკანონმდებლო ორგანომ გენერალური აუდიტორის თანამდებობაზე ირაკლი მექობიშვილი დაამტკიცა. მექობიშვილის კანდიდატურას მხარი 80 დეპუტატმა დაუჭირა. კოლეგებს პარლამენტის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ წარუდგინა. კანდიდატი და დეპუტატებს მისი პროფესიული გამოცდილება და საქმიანობა გააცნო. ირაკლი მექობიშვილი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის პოსტზე 5 წლის ვადით არის არჩეული. მან ამ თანამდებობაზე ლაშა თორდია შეცვალა. თავად მექობიშვილის შესახებ კი კეთხვით, რომ ის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მთავარ ბანკირად მუშაობდა ამ დრომდე. შანხაის თავისუფალი სავაჭრო ზონის გამოცდილების დასანერგად საქართველოში სპეციალური ჯგუფი შეიქმნება. ეკონომიკის მინისტრმა გიორგი გახარიამ შანხაიში ერთ-ერთ თავისუფალ სავაჭრო და ინდუსტრიულ ზონაში სტუმრობისას გააკეთა ამის შესახებ განცხადება. მისი თქმით, ჩინეთის სავაჭრო ზონაში ცალ-ცალკე ქვეყნები არიან წარმოდგენილები და სავსებით შესაძლებელია, რომ ამ ზონაში ქართული კომპანიები და საქართველოც იყოს. მაგალითისთვის კი ეკონომიკის მინისტრმა აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში შექმნილი კომპანიები მოიყვანა. გვაინტერესებს როგორ მუშაობს ეს ყველაფერი, რა მექანიზმია, ამე თუ ვიცით რომ საქართველოში რამოდენიმე თავისუფალი ინდუსტრიული და სავაჭრო ზონები გვაქვს. მქონდა შეხვედრა ამ ზონის ხელმძღვანელთან და შევთანხმდით რომ შევქმნით პატარა სამუშაო ჯგუფს, რომელიც დაგვეხმარება იმ გამოცდილების გასვლაში, რომელიც ჩინეთს გააჩნია. რა თქმა უნდა ვიცით რომ თავისუფალი ინდუსტრიული და სავაჭრო ზონების განვითარებაში ჩინეთი არის ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში. ასევე შევთანხმდით და ვილაპარაკეთ იმაზე რომ ამ პავილიონებში, სადაც ახლა ვიმყოფებით, ცალ-ცალკე ქვეყნები არიან წარმოდგენილები. მაგათ ახლა ნახეთ ავსტრალიის სტენდი და არ იყო ისეთი გრანდიოზული, როგორიც მოლოდინები ქონდა. აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ ქართული კომპანიები და საქართველო აქ იყოს წარმოდგენილი, მაგალითად აწარმოეს საქართველოს ფარგლებში. მთავრობა ენერგოეფექტური ღუმელების ხელმისაწვდომობის სუბსიდირებას განიხილავს. ბიზნეს მედია საქართველოსთან გარემოს დაცვის სამინისტროს ბიომრავალფეროვნების და სატყეო პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსმა განაცხადა, რომ უწყება შეშის და ალტერნატიული საწვავის საშუალებების სახელმწიფო პროგრამაზე მუშაობს, სადაც სუბსიდირების ფორმებზე იქნება ინფორმაცია მოცემული. მისივე განმარტებით, საქართველოში მოსახლეობის უმრავლესობა არა ენერგოეფექტურ შეშის ღუმელს მოიხმარს, რაც შესაძლოა ეგრეთ წოდებული სვანური ღუმელებით ჩანაცვლდეს. გასულ წელს ჩვენ ივენდიპის და ფინანსებით დავიწყეთ ახმეტის მუნიციპალიტეტში პროექტი. დაახლოებით 1000 ტონაზე მეტი ბრიკეტის გამოშვება იგეგმება. ამ ეტაპზე უკვე გამოშვებულია რამოდენიმე 1000 ბრიკეტი. სოფელ მატაში უკვე დაიწყო გამოწარმოება. წარმოება უკვე აშენებულია. ეტაპობრივად აი ამ შეშის და ალტერნატიული საწვავის საშუალებების სახელმწიფო პროგრამის ერთ-ერთი მიზანი არის, რომ ჩვენ აქ გავწეროთ მათ შორის სუბსიდირების და წამახალისებელი აქტივობების შესაძლებლობაც. ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის სუბსიდირება და წილობრივი მონაწილეობა როგორც დონორი ორგანიზაციების, ისე სახელმწიფოსი, რომ მოქალაქეებს შესაძლებლობა მიეცეთ და წახალისდნენ ასეთი ტიპის ენერგოეფექტური ღუმელები შეიძინონ. Dinner with Georgia ზაგრების ტურფილმ ფესტივალზე სპეციალური ჯილდო მიიღო. ჟიურის წევრებმა ნომინაციაში საუკეთესო იდეა ქართული ვიდეორგოლი გამოარჩიეს. კლიპი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინიციატივით არის გადაღებული, რომელიც 2016 წელს მე-6 მილიონე საერთაშორისო მოგზაურის შემოსვლას ეძღვნება. ზაგრების საერთაშორისო ფესტივალზე კი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 50-ზე მეტი ვიდეორგოლი და მოკლე მეტრაჟიანი ფილმი იყო წარმოდგენილი. ლიღვინის მაგისტრი სარა ებოტი ქართული ღვინით დაინტერესებულ ჟურნალისტებთან ერთად საქართველოს სტუმრობს. ღვინის ტურის ფარგლებში ბრიტანელი პროფესიონალები ღვინის მარნებს და კომპანიებს კახეთში ეცნობიან. კახეთში გამგზავრებამდე სარა ებოტი ქართული ღვინის კომპანიების წარმომადგენლებს ჯერ დედაქალაქში შეხვდა. შეხვედრის მონაწილეებს კი დიდ ბრიტანეთში ღვინოსთან დაკავშირებული საფასო პოლიტიკა, ღვინის შეფუთვასა და ხარისხთან დაკავშირებული საკითხები გააცნო. რაც თავის მხრივ ქართული ღვინის ამ ბაზარზე დამკვიდრებას ხელს შეუწყობს.
ჩვენ მართლაც ფანტასტიკური და ამაღელვებელი მოგზაურობა გქონდა. გვინდოდა ვიზიტორებისთვის გვეჩვენებინა ქართული ღვინო ყველა ასპექტში, მისი განვითარება, არსებობა და პოტენციალი. ჩვენ შევხვდით ღვინის მცირე მეწარმეებს, რომლებიც ვენახებში და ქვევრებთან მუშაობდნენ. ასევე ვნახეთ შედარებით დიდი ღვინის საწარმოები, სადაც საერთაშორისო სტანდარტის ქართული ღვინოები მზადდება. ვიხილეთ გამოცდილი მწარმოებლებიც და შედარებით ახალგაზრდებით. ყოველივე ეს ჩვენთვის და ბრიტანეთის ბაზრისთვის ძალიან საინტერესოა. მინდოდა მათთვის მეჩვენებინა ქართული ღვინოების მრავალფეროვნება, ეგრძნოთ მისი ენერგია, რადგან მე ვფიქრობ, ქართული ღვინო ყველაზე ამაღელვებელია მთელ მსოფლიოში. ფანტასტიკური შთაბეჭდილებები მაქვს არაჩვეულებრივი ქართული სტუმართ მოყვარეობით მიგვიღეს. დიდი ბრიტანეთის ბაზარი ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ღვინისთვის, ამიტომ ქართული ღვინის იქ შესვლა და თავის დამკვიდრება ეს ქართული ღვინისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. ასე რომ ეს ჯგუფი მწერლების, ღვინის პროფესიონალების, რომლებიც იქ ჩაიტანენ ქართული ღვინის კულტურის შესახებ ინფორმაციას, ძალიან დაეხმარება ქართული ღვინის ცნობადობის კიდევ უფრო გაზრდას. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტმა ბიზნესის ადმინისტრირების საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამებზე სასწავლო წელი დაიწყო. ამ საკითხთან დაკავშირებით ბანკის სათავო ოფისში სტუდენტებთან შეხვედრა გაიმართა, სადაც საქართველოს ბანკის მენეჯმენტმა სტუდენტებს ახალი სასწავლო წლის დაწყება მიულოცა. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში წელს საბაკალავრო პროგრამაზე 20, ხოლო სამაგისტროზე 48 სტუდენტია ჩარიცხული. წელს უნივერსიტეტმა პირველად მიიღო ხოთეშორის ბაკალავრის საფეხურზე სტუდენტები, ხოლო სამაგისტრო პროგრამის უკვე მეოთხე მიღებას უმასპინძლა. წელს ჩვენმა უნივერსიტეტმა მიიღო პირველი ნაკადი საბაკალავრო პროგრამაზე საკმაოდ კარგი მონაცემების და მაღალი ხარისხის და დღევანდელ დღეს უშუალოდ საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა მიულოცა მათ სასწავლო წლის დაწყება და უსურვა წარმატებები. ასევე ვისაუბრეთ საინტერესო საკითხებზე, როგორიც არის თვითონ სწავლების, დასაქმების და პროფესიული წარმატების კუთხით. დღეს მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ მოვიწვიეთ პირველი მოწვევის ბაკალავრიატები საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის. საქართველოს ბანკისთვის განათლება არის ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება ჩვენი იმ სოციალური პასუხისმგებლობის სპექტრში, რომელსაც ჩვენ ვაფინანსებთ და ამიტომ ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ გავიცანით ახალი სტუდენტები. ქუთაისის ბოლნისის და მარნეულის შემდეგ GDOIL-მა კიდევ ერთი ახალი ბენზინგასამართის სადგური გახსნა. ამჯერად კომპანიის მომსახურების მიღების შესაძლებლობა უკვე ბათუმელებსაც ექნებათ. ბათუმში ახალი სადგურის გახსნას თათია ჩაფეჩაძე და გიორგი დვალი არ გამოვაკლდნენ და მათმე მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. კიდევ ერთი ახალი ბენზინგასამართის სადგური კომპანია GDOIL-ისგან. კომპანიის ერთგულ მომხმარებლებს მათი მომსახურების მიღება ამჯერად უკვე ბათუმში შეუძლიათ. ობიექტზე ამ დროისთვის 10 ადამიანია დასაქმებული. ჩვენმა კომპანიამ როგორც დაკვირდი დანაპირები შეასრულა და ორი კვირის წინ ქუთაისში გახსნილი გასამართ სადგურების შემდეგ უკვე ბათუმში ვარ და აქვსნით ორი გავტოგასამართ სადგურს. და შემდეგი უახლოეს პერიოდში თბილისში გადავდივართ, იქაც გაიხსნება რამოდენიმე ახალი სადგური. რაც შეეხება ჩვენს კომპანიას, უკვე ბაზარზე თავის სახელი დაიკვიდრა, ჩვენ ყავს ჩვენი ერთგული მომხმარებლები, როგორც კვირდებით და სიტუაციას ვასრულებთ და საწვავის ხარისხი, ჩასხმა და მომსახურებაც მაღალ დონეზე გვაქვს. კომპანიაში აცხადებენ, რომ წლის ბოლომდე GDOIL-ის ბრენდის ქვეშ კიდევ 10-მდე სადგური დაიწყებს ფუნქციონირებას. მათი მთავარი უპირატესობა კი კონკურენტებთან შედარებით მაღალი ხარისხის საწვავის დაბალ ფასად მიწოდება იქნება. რაც შეეხება ბოლო პერიოდში ფასების ზრდას, კომპანიის დამფუძნებელი მიზეზებს განმარტავს, რამაც ფასის ზრდა მათ საწვავზეც განაპირობა. პირველ რიგში მინდა ბათუმელებს მიულოცო და ბოდიში მოუხადო, რომ დაანონსებული ჰქონდა აგვისტოს დასაწყისში გახსნა და ვერ მოხერხდა, სარემონტო სამუშაოები შეფერხდა. რაც შეეხება შემდეგ გეგმებს, შემდეგი გახსნები გვექნება თბილისში და რაც შეეხება ფასებს, მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან დიდი ზრდა არის მსოფლიო ბირჟაზე ზოგადად ფასების და ჩვენც მოგვიწია გაზრდა. აქედან გამომდინარე პლუს ემატება დოლარის კურსის მატება. GDOIL საქართველოს ბაზარზე წელიწად ნახევარია ოპერირებს და ამ დროისთვის უკვე 25-მდე ბენზინგასამართ სადგურს ფლობს. კომპანიაში ამბობენ, რომ გაფართოების პარალელურად მომხმარებელი მათგან ბევრ სიახლესაც უნდა ელოდოს. GDOIL ხარისხთან ასოცირდება, რომ ჩვენი კლიენტებისთვის, რომლებიც მომხმარებლისთვის, რომელიც საწვავს ჩვენ ავტოგასამართ სადგურებზე ისხავენ, თავისთავად
ბათუმიდან წასული თბილისამდე ჩასული ფაქტურად ყველა ქალაქში შეუძლია მოიხმარონ ჩვენი საწვავი. GDO-ში ჯამურად 250-მდე ადამიანია დასექმებული. და დაპირებული ნინი ლონგურაშვილი და თბილისის მერი, რომლებიც გვერდებიან უკვე პეკინის გამზირიდან, გვექნება საშუალება, რომ შესაბამისად ნინის გავესაუბროთ. ნინი, დილა მშვიდობის. დილა ადრიან უკვე ქუჩიდან ვიწყებთ ჩართვებს, თანაც განახლებული პეკინის გამზირიდან. რა განსაკუთრებულობაზე გაამახვილა ყურადღება დავით ნარმანიამ, გარდა იმისა, რაც ჩვენთვის უკვე ცნობილი იყო წინასწარ. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. რამდენიმე წუთის წინ დაასრულდა პეკინის ქუჩის გახსნის ცერემონია, სადაც რამდენიმე წუთის წინ სიტყვით გამოვიდა თბილისის მერი დავით ნარმანი. აქ განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ის, რომ მოეწყო ველობილიკი, ასევე დაემატა ავტოპარკინგი. დამატებით ჩვენ ამ წუთას სადაც ვდგავართ, იქ 50 კიდევ დამატებით ავტოპარკინგი, ასევე აღსანიშნავი არის სულ ახალი შუქნიშნები დამონტაჟდა პეკინის ქუჩაზე და ასევე აღჭურვილი არის ეს ყველაფერი შშმ პირებისთვისაც და ის არის ხმოვანი. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება დავით ნარმანია, შემოგვიერთდა და უფრო დეტალურად გვეტყვის კიდევ რა განსაკუთრებული სამუშაოები ჩატარდა 3 თვის განმავლობაში და არაერთხელ დაანონსდა ბატონო დავით, რომ 15 სექტემბერს უნდა დასრულებულიყო ეს ყველაფერი. თუმცა მაინც 21 სექტემბრის 9 საათზე გაიხსნა. რატომ გადაიწია აი 5 დღით გვიან ეს ყველაფერი? მოგესალმებით, ვიესალმები ტელემაყურებლებს პროლოგში. გილოცავთ დღევანდელ დღეს, ღვთისმშობლობის დღესასწაულს. ჩვენს თანახმოვანებს ულოცავ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის დასრულებას. ჩვენ დაანონსებულ დროს დასრულებული ქონდა პეკინის გამზირზე ყველა ძირითადი სამუშაო, თუმცა მიმდინარეობდა გზის დახაზვა და სწორედ ამას ველოდებოდით, რომ დახაზული პეკინის გამზირი გაგვეხსნა, თუმცა დაათქმულ დროში ჩვენ 3 თვის ვადაში, ზუსტად 16 ივნისიდან დაწყებული 15 სექტემბრამდე ყველა ძირითადი სამუშაო დავასრულეთ და მოძრაობა სრულად იყო აღდგენილი, გამოცვლილი იყო ყველა მიწისქვეშა კომუნიკაცია, გამართული. და ჩვენ მაყურებელს შეგვიძლია აქ დადგმული ბანერების მეშვეობით ვაჩვენოთ, თუ რა ეტაპიდან რა ეტაპამდე მივიდა ეს ყველაფერი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული კადრები მე შევეცდები მოკლედ აგიხსნათ. აქ არის ცალმხარეს მოძრაობა, მეორე მხარეს სარეაბილიტაციო სამუშაოები. ჩვენ ეს დავგეგმეთ ესეთნაირად, რათა არც მოძრაობა შეგვეფერხებინა არსებითად და თან პარალელურ რეჟიმში სამუშაოები გვეწარმოებინა. თქვენ ხედავთ საკმაოდ ასე ვთქვათ დიდ სიღრმეს, სადაც წარმოებდა სამუშაოები, სადაც გამოიცვალა ყველა მიწისქვეშა კომუნიკაცია, წყალი, საკანალიზაციო სისტემა, ინტერნეტი, თელასის კაბელები, ყველა ძირითადი მაგისტრალური მილსადენი იქნა გამოცვლილი, რომლის შემდეგაც დაიწყო გზის საფარის აღდგენის სამუშაოები და ხედავთ თქვენ ასევე კადრში ჩანს ის ასე თქვა დიდი სიღრმე, რა სიღრმეშიც მიმდინარეობდა კომპანიის მხრიდან. საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები განხორციელდა ბატონო დავით და საბოლოო ეტაპს ვხედავთ ჩვენ აქ და საკმაოდ წეღანაც აღნიშნეთ, საკმაოდ ხარისხიანად გაკეთდა ეს ყველაფერი. სულ რამდენი დაუჯდა მთავრობას, როგორც ვიცი ჯვპ-ს 3 მილიონ ლარზე მეტი დაუჯდა კომუნიკაციები და მიწისქვეშ Georgian Water and Power-მა 3 მილიონი ლარი დახარჯა მიწისქვეშა კომუნიკაციების გამოცვლისთვის, სხვა კომპანიებმაც ასევე კომუნიკაციების საკუთარი ხარჯებით გამოცვალეს და აქ დედაქალაქის ბიუჯეტიდან თანხა არ დახარჯულა. რაც შეეხება გზის საფარს, ტროტუარებს, საველოსიპედო ბილიკს და ასე შემდეგ, დაახლოებით 4 მილიონ ლარამდე იქნა დახარჯული დედაქალაქის ბიუჯეტიდან, რათა მთლიანად თავიდან ბოლომდე ყველაფრის კეთილმოწყობა მომხდარიყო და თქვენ ხედავთ, რომ აქ არის გზის საფარი ძალიან ხარისხიანად და თანამედროვე ტექნოლოგიით გაკეთებული. 3 ფენა გზის საფარი დაიგო აქ, რათა ინტენსიური მოძრაობის პირობებში დიდი ხანი არ დაზიანდეს და შენარჩუნდეს გზის საფარი. ბატონო დავით, მე კიდევ გავიგე, რომ აღსანიშნავია ის ფაქტიც, გამწვანების სამუშაოები იგეგმება ახლო მომავალში. როგორც კი გამწვანების სეზონი დაიწყება, აქ დამატებით დაერგვება ხეები, 5 სხვადასხვა სახეობის დეკორატიული ბუჩქი ერგვება ქოთნებში და განთავსდება დამატებით, ისევე როგორც უკვე განვათავსეთ მოსასვენებლად ჩვენი თანამოქალაქეების მოსასვენებლად ბაღის კამები, ასე რომ რეკრეაციულ ფუნქციას და დატვირთვასაც იძენს.
გაკეთდა საველოსიპედო ბილიკი, რომელიც სიახლეა ზოგადად ესეთი ფორმით არა მხოლოდ ამ ქუჩისთვის, არამედ მთლიანად ჩვენი ქალაქის ადამიანს უკვე დიდი ინტერესი აქვს, რომ ველოსიპედით, სკეიტბორდებით, ვთქვათ, თავისუფლად. რა თქმა უნდა, ეს კარგია ჯანსაღი ცხოვრება, მაგრამ მე მაინტერესებს იმ შემთხვევაში თუ პეკინზე დასრულებული არის საველოსიპედო ბილიკი და მე მართავ ველოსიპედს და მოვდივარ. მე როგორ ვაგრძელებ გზას ამ შემთხვევაში? შეგიძლიათ თავისუფლად გააგრძელოთ. კიდე ხო არ დაემატება საველოსიპედო? გასაგრულია მომდევნო პერიოდში გაგრძელდება საველოსიპედო ბილიკების გაკეთება. თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად განაგრძოთ გზა იქ სადაც მთავრდება წითელი ასფალტით დაგებული საველოსიპედო ბილიკის შუქნიშანზე არსებული ზებრის ფეშვებით გადახვიდეთ მეორე მხარეს, იმოძრაოთ ტროტუარზე ჩვეულებრივ. ჩვენ მონიშნები გავაკეთეთ სანაპიროზე, მონიშნები გაკეთდება ვაჟა-ფშაველაზე, ყაზბეგზე და მომავალში შეიკრება როგორც ერთიანი სამოძრაო სივრცე ველოსიპედისტებისთვის, ასე რომ კარგი დასაწყისია და ამას აუცილებლად შემდგომი გაგრძელებები. და ბოლო კითხვა, ცალმხრივად გადაკეთების შემთხვევაში, როგორც თბილისის მერმა საქმის კურსის ეთერში თქვენ განაცხადეთ, შესაძლოა, ჯერ კიდევ კვლევა მიმდინარეობს და შესაძლოა თუ რაიმე შეფერხებები მოხდა, შესაძლოა შეიცვალოს და ისევ ორმხრივი გახდეს. ამ ეტაპზე როგორი სიტუაცია არის ამ? ჩვენ ამ ეტაპზე ვართ დაკვირვების რეჟიმში, კვლევა დასრულებულია, გამოკითხვა ჩავატარეთ, 700-ზე მეტი ინტერვიუ იქნა ჩატარებული, მძღოლები, მოსახლეობა, ფეხით მოსიარულეები გამოიკითხნენ და მათი განწყობა და მათი მოსაზრებები არის დადებითი, ანუ ისინი ფიქრობენ, რომ ცალკეულ მოძრაობა უნდა იყოს. შესაბამისად, ჩვენ ეს რეჟიმი, რაც დროებით ქონდა შემუშავებული სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის, დავტოვეთ ამ ეტაპზე და ხედავთ თქვენ, რომ თავისუფალია მოძრაობა დღეს პეკინის გამზირზე ისევე როგორც სხვა მიმდებარე ქუჩებზე. შესაბამისად, უახლოესი ერთი კვირის 10 დღის განმავლობაში ეს დაკვირვება გაგრძელდება. შუქნიშნებს ცოტათი, ასე თქვათ, ეცვლებათ ტაქტები და დროები, გამომდინარე პიკის საათებში არსებული სხვადასხვა მიმართულებით მოძრაობიდან და დიდი ალბათობით მოძრაობა დარჩება ცალკეული. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და მადლობა იმისთვის რომ დაასრულეთ პეკინის ქუჩის რეაბილიტაცია და ქალაქს აჩუქეთ ასეთი კარგი ცენტრალური გზა. მადლობა. მე კი მაყურებელს შევახსენებ, სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა პეკინის ქუჩის გახსნის ცერემონიალი, სადაც სიტყვით გამოვიდა დავით ნარმანი, აქ დილიდან თბილისის მერის წარმომადგენლები იმყოფებიან, ასევე ის ადამიანები, ვინც აქ მუშაობდნენ. მე კი მოქალაქეებს ვლოცავ იმ სამთვიან ეგრეთ წოდებულ ტანჯვის დასრულებას, რომელიც ზაფხულიდან მოყოლებული დღემდე მიმდინარეობდა. მადლობა ნინის, ნინი ლონგურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში პეკინის გამზირიდან. მე საცობებისგან თავის არიდებას გისურვებთ, მათ შორის პეკინის გამზირის მიმდებარე ქუჩებზე. ჩვენ საქმიანი დილა ახლა სავალტო მიმოხილვით უნდა გავაგრძელოთ, სტუმარის გველოდება, მაგრამ იქამდე დარწმუნებული ვარ, რომ ყველას გაინტერესებს. უცებ ჩავარეხინებ და გადავალ სტუმარს. საერთაშორისო სავალტო მიმოხილვის დროა ამერიკის ხაზინის შემოსავლები გაიზარდა ბოლო 6 კვირის უმაღლეს მაჩვენებლამდე, მაგრამ გუშინ მთელი დღის განმავლობაში დოლარი იაფდებოდა. დოლარის გაიაფების მთავარი ბენეფიციარი გირვანკა სტერლინგი იყო, მისმა ფასმა თითქმის დოლარსა და 36 ცენტს მიაღწია. გუშინ მოგეხსენებათ, ტრამპი დაიმუქრა ჩრდილოეთ კორეის მიმართულებით და თავშესაფარი ვალუტების მიმართ ინტერესი გაიზარდა, ანუ ოდნავ გაუძვირდა დოლარს, როგორც შვეიცარიული ფრანკი, ისე იაპონური იენი. 1 დოლარისთვის ამ 1 დოლარის ფასი ამ უკანასკნელების იენისთვის 115.9 ჩამოწდა, ევრო კი დოლარსა და 20 ცენტზე ძვირი გახდა, თუმცა მერე სავაჭრო დღის მეორე ნახევარში ფედერალურ სარეზერვო ბანკში პოლიტიკის განსაზღვრელი შეხვედრა დასრულდა და გამოვიდა სიგნალი, რომ ცენტრალურმა ბანკმა განაკვეთი უცვლელი დატოვა, მაგრამ ასევე დაანონსა, რომ ოქტომბერში დაახლოებით 4.9 ტრილიონი დოლარის ხაზინის ობლიგაციებსა და ფასიან ქაღალდებს შეიმცირებდა მფლობელობაში. ფედერალურმა სარეზერვო ბანკმა ასევე განაცხადა, რომ წლის ბოლომდე რეფინანსირების განაკვეთი კიდევ გაიზრდება, რაც დოლარის გაძვირების სიგნალია. ამის შემდეგ დოლარმა სწრაფი მომჯობინება დაიწყო და დღის ბოლოსთვის 1 გირვანკა სტერლინგი დოლარსა და 35 ცენტზე იაფი გახდა იენისთვის. მისი ფასი 112-აც და ხოლო ევროსთვის დოლარსა და 19 ცენტს ჩამოწდა. კრიპტოვალუტებშიც საინტერესო ამბებია, ბიტკოინის ფასი კვლავ იზრდება, გუშინ მან 4
$500,000 გადააჭარბა და კიდევ წინ მიუწვა და მისი ბოლო პიკი, რომელიც თითქმის $5,000 იყო, ახლოა ბიტკოინი ამ რეკორდულ ნიშნულთან უკვე ამ ფასით ბიტკოინის ბაზრის კაპიტალიზაცია 67 მილიარდს აჭარბებს, გულისხმობ $5,000-ზე როავა. ჩინეთს მიერ გადამცვლელების დახურვის ამბავი ბიტკოინის არსებობის 9 წლიან მანძილზე ერთ-ერთი ყველაზე დამტყმელი ამბავი იყო ამ კრიპტოვალუტისთვის, მაგრამ როგორც ჩანს, მალევე მოეგო გონს და ზრდის რელსებზე დადგა ესეც მისი მდგრადობის ერთ-ერთი მაჩვენებელი. ოდნავ გაიაფთა ბიტკოინ ქეში და ახლა 3,000 უბრალოდ ახლა $497 იღებს, ეთერიუმი კიდევ 2.5-ზე მეტი პროცენტით გაძვირდა და $290-მდე აცოცხლდა მისი ფასი, გაძვირდა დეშიც, რომლის ფასმა $333 მიაღწია და რიგით მეხუთე კრიპტოვალუტა უკვე კაპიტალიზაცია აქვს დაახლოებით 6 მილიარდი და ჯერ სეზონის დახურვამდე დეშის ზრდის ფაქტორებზე საუბრობთ საქმიანი დილის სტუდიაში ეფრემ ურმაშვილთან ერთად და დაარწმუნებული ვარ კიდევ ბევრ საინტერესო ამბავს გავიგებთ ამ კრიპტოვალუტასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი კრიპტოვალუტა, როგორც ზოგიერთი გამოცემა აღნიშნავს. მადლობა შეთანხმების მიმოხილვისთვის და ეხლა უკვე სტუმრის წერტილს. ვალუტიდან შეგვიძლია ჩვენ სტუდიაში დავბრუნდეთ და მეწარმეობის რეგიონალური სკოლას თუგდიცა და ახალციხეში პროგრამის ახალ ეტაპს იწყებს. პროექტი მოიცავს მეწარმეობის შესახებ ტრეინინგებს, კრეატონებს, ბიზნეს იდეებზე მუშაობას, პროტოტიპების შექმნას ტრენერებთან და მენტორებთან ერთად. პროექტი 4 მუნიციპალიტეტში ხორციელდება და რამდენიმე მიმართულებას აერთიანებს. უფრო მეტ დეტალის შესახებ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილე რევას ჯავალიძე გეტყვის, რომელიც უკვე ჩვენ სტუდიაშია და გველოდება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და პრინციპში ჩემი პირველი კითხვაც ეს იქნება, რას მოიცავს ეს ახალი პროექტი, უფრო მეტი ინფორმაცია რო ვთქვათ ჩვენს და ჩვენს ტელემაყურებლებსაც და მე დეტალურად კიდევ უფრო გავშალოთ. დავიწყებ ცოტა შორიდან იდეა ამ პროექტის განხორციელების დაგვება და მის შემდეგ რაც გავანალიზეთ შარშანდაძე ჩატარებული ახალგაზრდობის კვლევა, სადაც აღმოჩნდა, რომ ახალგაზრდებს ზოგადად ჩვენს ქვეყანაში აქვთ ინტერესი არაფორმალური განათლების მიღების მიმართულებით, აინტერესებთ ტრენინგ პროგრამებში მონაწილეობის მიღება და ერთ-ერთი სასურველი მიმართულება სწორედ მეწარმეობის შესწავლა გახდათ. ჩვენ სამინისტროში დავგეგმეთ პროგრამა, რომელიც ფოკუსირებული იყო იმ რეგიონებზე, სადაც ყველაზე უფრო მეტად არიან წარმოდგენილი მოწყვლადი ჯგუფები, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები, იძულებით გადაადგილებული პირები და ასე შეირჩა ის ქალაქები, სადაც დღეს ტარდება ეს ტრენინგ პროგრამა. ამ პროგრამას ჩვენ ვახორციელებთ USAID-ისთან ერთად, მათ აქვთ პროგრამა სახელწოდებით ზრდა, რომელიც ფოკუსირებული ასევე მეწარმეობის მიმართულებით ახალგაზრდების მხარდაჭერაზე, გავერთიანეთ ჩვენი ძალისხმევა და თითოეულ ამ რეგიონში, თითოეულ ამ მუნიციპალიტეტში უფრო სწორედ ფოკუსირებული ტრენინგ პროგრამები ტარდება, შერჩეული ორგანიზაციის, ახალგაზრდული ინიციატივების ფონდი არის ასეთი ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც გვეხმარება მოდულების შექმნაში, ახალგაზრდებთან ურთიერთობაში, მათ უტარებს უშუალო ტრენინგ პროგრამებს. პირველი ეტაპი უკვე დასრულდა, იქ დაიწყო ჯერ კიდევ ივნისის თვეში. ეხლა უკვე მეორე ეტაპი გვაქვს. და ეს კრეატორები ტარდება, რომელიც ძალიან საინტერესო არის, ახალგაზრდები მოდიან საკუთარი ბიზნეს იდეებით, მე ხდება დატესტვა ამ იდეების, განხილვა თვითონ ჯგუფებში, რომელიც იქნება. ძალიან სასიხარულო, რომ ყველგან სადაც ჩატარდა და განსაკუთრებით პანკისის ხეობაში. ქონდა ძალიან კარგი წარმომადგენლობა ახალგაზრდების მხრიდან. არის თუ არა ასაკობრივად რაიმეს კლასიფიკაცია თუ ახალგაზრდებში ასაკის ადამიანები გულისხმობენ, ანუ შეზღუდვები თუ არსებობს ამ მხრივ? იცით, შეზღუდვები ჩვენ არ დაგვიწესებია, მაგრამ უფრო ფოკუსირებული იყო იმ ახალგაზრდებს, ვინც ამთავრებს სკოლას, უფრო 17-დან 29 წლის ასაკის ახალგაზრდებზე იყო გათვლილი, მაგრამ ყავდა უფრო უმცროსი ასაკის ბავშვები, ვინც თქო იმ კონკრეტულ მომენტში თქვა თავისუფლები იყვნენ, ხა ზაფხულის განმავლობაში მით უმეტეს ბევრი ისვენებდა და შესაძლოა ამანაც განაპირობა ასეთი წარმომადგენლობა. გარდა იმ მიმართულებს, რომელზეც საუბრობთ, ამას გარკვეულად სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილიც ერთვის ამ პროგრამას, თუნდაც იმ რეგიონების შერჩევისას მივხვდებით ამას, როცა სამინისტრო 4 კონკრეტულ რეგიონს ასახელებს. ჯამში გასაგები არის აქტიურობა და ჩართულობა, მაგრამ ბიუჯეტი მაინტერესებს სამინისტროს მხრიდან დაახლოებით რა თანხა იხარჯება იმისათვის, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. სამინისტროს მხრიდან იხარჯება დაახლოებით 56,000 ლარი. რომელიც მოიცავს ერთჯერადად თუ განმეორების შემთხვევაში უკვე ეს არის წლევანდელ წელს. ის მოდულები რაც ჩატარდება, ეს ორი ეტაპი ისევე როგორც ფინალური ეტაპი თბილისი მოლში გეგმება ასე დემო ღონისძიების ჩატარება, სადაც 10 საუკეთესო იდეა იქნება წარმოდგენილი, ყველა იმ რეგიონში ეს თუთ გამარჯვებული იდეები იქნება წარმოდგენილი, სადაც ახალგაზრდები თვითონ ვინც არიან ამ პროექტების თვითონ იღებენ მონაწილეობას და USAID-ის მონაწილეობაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იმითაც არის, რომ ისინი უზრუნველყოფენ, რომ კერძო სექტორის წარმომადგენლებიც დაესწრონ
ისევ როგორც დონორი ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომ იქნებ ხელი შეუწყოთ ამ ახალგაზრდებს დაფინანსების მოპოვებაში. თუმცა თვითონ USAID-ის გამოყოფილი კონკრეტული თანხა პანკისის ხეობაში საუკეთესო პროექტის დაფინანსოს 2000-დან 2500 ლარის ფარგლებში. ანუ დაფინანსების საკითხი რო ბოლომდე გავარკვევთ, ერთი არის ანუ გამარჯვებულს აფინანსებს USAID და თქვენ სამინისტრო რასაც აძლევთ, ეს არის ასე ვთქვათ შესაძლებლობაა რომ კერძო ინტერესი მოიზიდონ. კი ბატონო, შეიძლება ესეთ ფორმულირება. ჩვენი ნაწილი ძირითადად თანხა იხარჯება იმაზე, რომ საგანმანათლებლო კომპონენტი, თქვათ, შევქმნათ ჩვენს ახალგაზრდებს, ტრანსპორტირება და USAID-ის მონაწილეობა კონკრეტული ამ პროექტის სწორედ იმაში არის, რომ ხელი შეუწყოს უშუალოდ კერძო სექტორის წარმომადგენლებთან კონდეთ კონტაქტი და ძალიან კარგი პარტნიორობა გამოგვივიდა. იმედი მაქვს, რომ ინტერესი, თქვათ, კერძო სექტორის მხრიდან გაიზრდება, საინტერესოდ რომ მსგავსი ტიპის პროექტები მით უმეტეს ასეთ რეგიონებში დაფინანსდეს. თქვენ ახსენეთ 4 რეგიონი, იგეგმება თუ არა სამომავლოდ ამ პროექტის გაგრძელება და ასევე რეგიონების მასშტაბის გაზრდა, თუ მხოლოდ შეჯერობით ეს 4 რეგიონი იქნება ის ადგილი, სადაც კონცენტრაცია მოხდება და საბოლოოდ შემდგომში დაევალდების. მე დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, რა თქმა უნდა, ამას არ ვაპირებთ, რომ მხოლოდ ამ 4 მუნიციპალიტეტზე შევაჩეროთ არჩევანი. დიდი პროექტი გვაქვს, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული მომავალისათვის, თუმცა გვინდა შევაფასოთ, რამდენად წარმატებული იყო ის, რაც გავაკეთეთ წლევანდელ წელს. ამის გაკეთების შესაძლებლობა უფრო წლის ბოლოსკენ გვექნება, საერთოდ დავინახოთ რა ხარვეზები იყო და იმის დამიხედვით ამის გათვალისწინებით მომავალ წელს დავიღოთ. რა თქმა უნდა, გეოგრაფიას აუცილებლად გავზდით. ჩვენი სურვილი არის, რომ მოვიცვათ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტი, თუმცა ამის გაკეთება ხა ერთი ხელის მოსმის ძალიან გაგვიჭირდება. არის ძალიან აქტიური ახალგაზრდობა სხვადასხვა რეგიონში, გამომდინარე უკვე ამას ვიძახი იყო სხვა პროექტებიდან, მათი ახალგაზრდების განსაკუთრებით თქვა კახეთში, ქვემო ქართლში, შიდა ქართლში, სამცხე-ჯავახეთში არიან ძალიან მოტივირებული ახალგაზრდები, თუმცა ჩვენი ინტერესი არ არის მხოლოდ ამ ახალგაზრდებისთვის სერვისების შევქმნა. არის კიდევ უფრო დიდი ჯგუფი ახალგაზრდების, რომლებსაც мотиваციაც არ აქვთ, ინტერესიც არ აქვთ და ჩვენი სურვილია მათთან მივიტანოთ თქვა ეს პროექტები. გამომდინარე იქიდან თვითონ სახელმწიფო ძალიან საინტერესო პროექტებს ახორციელებს, საწარმოო საქართველოში ტექნოპარკები იქნება, მაგრამ ესენი არის კონკრეტულ ლოკაციებზე და ყველას არ აქვს შესაძლებლობა იქ მივიდეს. ჩვენი იდეა არის, რომ მივიდეთ მათთან, ამ ახალგაზრდებთან იქ ადგილობრივად ჩავატაროთ. ცოტა რთულია მსგავსი ახალგაზრდების მორჯულება, რომელსაც არც ინტერესი არ აქვს, კაცური და რაღაცა უნდა გააკეთოს ეს საქმე და ფიქრობ, რომ აუცილებლად ინტერესი უკვე გამოხატული ქონდა და რაღაც ეტაპზე უკვე ჩართულები არიან ამ პროექტში. ადრეც ვიკითხეთ თქვენთან, მგონი, ძირითადად რა მიმართულებებზეა მათი ინტერესების სფეროები მორგებული? თქვენ კითხულობთ იმ ახალგაზრდებს, ვინც ამ კონკრეტულ პროექტში მონაწილეობს? უკვე არ შედეგებისთან დაკავშირებითაც გვაქვს. იცით აი რისი პრეზენტირება ბიზნეს იდეები კი ყველაზე პოპულარული ბიზნეს იდეების აი ტექნოლოგიების კუთხით არის ძალიან ასეთი აფეთქება ვიტყვი და ახალგაზრდებს გამომდინარე იქიდან რომ წვდომა აქვთ დღესდღეობით ტექნოლოგიებთან, ინტერნეტთან და ასე შემდეგ იწვევს იმას რომ მათშიც რაღაც ახალი იდეები არის. ახლა კონკრეტულს ვერ დაგისახელებ ჯერ ერთ-ერთი საიდუმლო არის ჯერჯერობით ერთ ახალგაზრდებს ხალხ გამოყურებელი ტექნოლოგიური მიმართულება ჭარბობს ამის ტექნოლოგიური მიმართულება ვერ ვიტყვი რომ არის დომინანტი, მაგრამ უმრავლესი პროექტები სწორედ ამ მიმართულებით არის, თუმცა არის ესეთი პროექტები, რომელიც არის ფოკუსირებული თქვა ადგილობრივი თემების განვითარებაზე, ისეთი როგორც არის მაგალითად ეკოლოგიის საკითხებთან დაკავშირებით ახალგაზრდების მობილიზება და ერთობლივ რაღაც პროექტის შემუშავება, რომელიც მოემსახურება თქვა ბიზნეს გეგმა არის ეს ყველაფერი, ანუ რამდენად სიცოცხლის უნარიანი და ხანგრძლივად სიცოცხლის ქონის შესაძლებლობის მატარებელი. საგანმანათლებლო კომპონენტი მოიცავს ახალგაზრდებისათვის როგორც სამოტივაციო, რაც ლიდერული უნარჩვევების პოვას და მათ რა თქმა უნდა სწორ დაგეგმარებაში ხელის შეწყობას. მათ შორის ფინანსური კუთხით თქვა ახალგაზრდებს მიეწოდებათ ინფორმაცია როგორ უნდა დაგეგმონ საკუთარი პროექტები, როგორ უნდა დაწერონ პროექტები, ესეც პრობლემა არის, მინდა გითხრა ძალიან ხშირ შემთხვევაში, ისევე როგორც თემები, როგორც არის გაყიდვები, როგორც არის ბრენდინგი. ესეც არის თქვა აი კურსის ნაწილი. შესაბამისად, გამომდინარე იქიდან თვითონ პროექტი, რომელთა რა სტატიპის დახმარებას ითხოვს, უშუალოდ ის ორგანიზაცია, რომელიც არის ჩვენი პარტნიორი ამ შემთხვევაში, ეხმარება რომ ამ მიმართულებით თქვა ან დამატებით ინფორმაცია მოიპოვონ ახალგაზრდებმა, ან თვითონ უტარებენ დამატებით. იცით, შეეჭვმა რომ ყველა პროექტს ენდომება მსგავსი ტიპის დახმარებას, ასე ვთქვათ, ისეთი ნიშები ჩამოთვალეთ, რაც ბიზნესის განვითარებისთვის აუცილებელი არის აქედან გამომდინარე. ხოთან ერთ მხრივ სასარგებლოა, მეორე მხრივ პრობლემა გვაქვს ქართულ ენოვან რესურსებიდან, ამაზე წვდომასთან, ფინანსურ განათლებასთან, იგივე ბრენდინგი, რაც ახსენეთ, ანუ შეიძლება თვით განვითარება ინტერნეტის საშუალებით, მაგრამ რეგიონები, რომელიც თქვენთვის პრიორიტეტულია,
იქ გამოკვეთილი პრობლემაა სიტყვაზე ენის ცოდნის და ასე შემდეგ. ამიტომ ანუ ეს ერთჯერადი ასე ვთქვათ აქცია ძალიან ცუდი სიტყვა ახლა დასახად პროგრამა იქნება თუ სტაბილურ ხასიათს მიიღებს და უახლოესი გეგმები რო გითხრათ, ანუ თვითონ პროგრამის განვითარების გეგმები რო გითხრათ. კეთილი, უპირველეს ყოვლისა შეიძლება ერთადერთი წყარო იყოთ იმ რეგიონში აი ამ ტიპის განათლების მისაღებად. მესმის თქვენი კითხვის ლოგიკის საქმე იმაში არის, რომ გამომდინარე იქიდან როგორი შედეგები გვექნება და მე ვახსენე, უნდა შევაფასოთ. ჩვენთვის ეს პილოტური პროექტი არის ნამდვილად და გვინდა რომ კარგად დავინახოთ როგორი ეფექტი ექნება ამ პროექტს ადგილობრივი ახალგაზრდების მოტივირებაზე, მათ ჩართულობაზე. თუ ეს ეფექტი მიღწეული იქნება, ახლა უცვლელად გეტყვით 10 იქნება თუ 20 იქნება ეს პროექტი, რომელიც შეიძლება დაფინანსდეს, განვითარდეს, რთული სათქმელია დღესდღეობით და რამდენად გრადი იქნება ეს რთულია. ჩვენი ინტერესი ამ ეტაპზე არის, რომ ახალგაზრდები ჩაერთონ სკოლის შემდეგ თითქმის არაფერი ხდება მათ ცხოვრებაში იმ რეგიონებში, რომელსაც ვახსენებთ და იმ ახალგაზრდებისთვის. ამიტომაც ვცდილობთ, რომ შეიქმნას სულ-მცირე ისეთ დამატებითი სერვისები ამ კონკრეტულ შემთხვევაში სამეწარმე კომპეტენციების განვითარების კუთხით, რაც მათთვის საინტერესო იქნება და მათთვის შესაძლო ცხოვრებაშიც რაღაც ისეთი უნარჩვევები შეეძინათ გამოადგეს. ან თვით დასაქმდნენ, ან გამოიყენონ ეს უნარჩვევები, თქვა სხვაგან სამსახურში დასაქმების დროს, ან ახალი იდეების შექმნის კუთხით. ასე რომ შეფასებებიდან გამომდინარე, ჩვენ დავგეგმოთ, რამდენად ეფექტიანი არის ეს პროექტი საომალო და რამდენად შეგვიძლია უფრო აგრესიულად შევიდეთ უკვე სხვა მუნიციპალიტეტებში. ამაში იგულისხმება ფინანსური რესურსების დაცვა და გეოგრაფიულთან ერთად. თავისთავად. მე მგონია კერძო კომპანიებს ამ შემთხვევაში შეგვიძლია შევთავაზოთ როგორც სოციალური პასუხისმგებლობის კატეგორიაში, რომ ინტერესი გამოიჩინონ მსგავსი თქვენ პროექტის მიმართ, მსგავსი პროექტების მიმართ, ნუ სახელმწიფოს პასუხისმგებლობის გარდა ჩვენი ყველა სოციალური პასუხისმგებლობაა, რომ გარემო უფრო არაერთი კერძო კომპანია დათანხმდება ამას სიამოვნებით და მით უმეტესად ისეთ რეგიონებში არის ჩაგვარი, რომელთა ინტეგრაცია ვთქვათ, რომ ჭირს დღემდე სამწუხაროდ, აქედან გამომდინარე დიდი ეჭვი მაქვს, რომ ჩვენ შედეგებს დავალდებით და დარწმუნებული რომ საინტერესო ამბებს გავიკეთებთ კიდევ ამ პროექტის დასასრულს. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილე სტუმრობდა საქმიანი დილაში, რევაზ ჯავარიძეს მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად იყო დილიდან. ახლა მოკლე სარეკლამო პაუზის დრო გვაქვს, იქამდე ვნახოთ როგორი ამინდი გველოდება მომდევნო 3 დღის განმავლობაში და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ სადაზღვეო სექტორზე უნდა ვისაუბროთ. სფერო, რომელიც სულ 3 წელს ვერ ითვლის, საქართველოში დღეს ნამდვილად კიდევ ერთ გარდამავალ ეტაპს გადის. არც ისე დიდი გამოცდილების და ისტორიის მქონე ქვეყანაში ამ ნაწილში 10 წელია საქართველოში მუშაობს და ამ მუშაობის შედეგებით 100 მილიონ ლარზე მეტს ითვლის მაი ჯორჯიას მიერ სადაზღვეო და გადამზღვეო კომუნიკაციების მოზიდული პრემიების რაოდენობა. პორტფოლიოში აღსანიშნად ნამდვილად ღირს ქვეყნის ბიუჯეტში გადასახადების სახით გადახდილი მილიონ ლარზე მეტიც. პირველ ეტაპზე ეს მონაცემები საკმარისია, რომ
სტუმრები წარმოადგინოთ, რომლებთან ერთადაც სწორედ ქართული სადაზღვევო ინდუსტრიის შესახებ ვისაუბრებთ. ლევან ჯიშკარიანი, სადაზღვევო ბროკერის My Georgia's დირექტორი და იან სკოტი, My Central Eastern Europe Limited-ის აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობა საქმიანი დილაში. მოგესალმებით, მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თარგმანში გვეხმარება ტრადიციულად გოგა ასკურავას გუნდი და მადლობა მათ ამ დახმარებისთვის დღევანდელ ეთერშიც. თქვენგან დავიწყებ ბატონ ლევან საუბარს. ქართული სადაზღვევო ბაზარი 10 წლის განმავლობაში თქვენთვის ფაქტობრივად ხელის გულზე და იმ განვითარების ეტაპებს ყველაზე კარგად აგვირდებოდით, ვიდრე აქ ყოფით, თქვათ, ჩვენ უბრალოდ შესაძლო მომხმარებლები ან შემფასებლები. დღეს რა ეტაპზეა ქართული ფორბსში რეიტინგებს ვაკეთებ ბოლო 5 წელია და ბოლო 5 წელი მოგსდევთ. სადაზღვევო ბაზრის შეფასებაში. ტრადიციულად აუცილებლად უკეთეს პოზიციაზე ხარ, რა თქმა უნდა. ესე გამოვიდა Forbes-ის გამო. თუ წაიკითხავთ თქვენს უკეთეს. ყოველთვის კითხავთ, მადლობთ. რა ეტაპზე არის ქართული სადაზღვევო ბაზარი დღეისთვის? დიდი მადლობა. მე ვიტყოდი, რომ ნამდვილად საქართველოს სადაზღვევო ბაზარი ვითარდება, თუმცა ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, ვიტყოდი, რომ არ არის იმ ეტაპზე და იმ განვითარების ასე ვთქვათ დონეზე, როგორც ევროპაში ჩვენს კოლეგებთან. ძალიან ასე ვთქვათ დაბალია ზოგადად მოსახლეობაში ასე ვთქვათ დაზღვევაზე დახარჯული თანხა, რადგან სამწუხაროდ ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, მაინც დაზღვევა არ არის პირველადი პრიორიტეტი და ნუ ბევრისთვის ის მაინც არის უფრო ფუფუნების საგანი სამწუხაროდ. თუმცა ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ვაკვირდებით ამ 10 წლის განმავლობაში ბაზარს, რომ ვითარდება, წინ მივდივართ, რომ მომავალში კიდევ უკეთესი, ასე ვთქვათ, განვითარება ექნება ქვეყანას და ეს სადაზღვევო სფეროზეც აისახება. თუმცა 10 წლიანი ისტორია, რომელიც ვახსენე, მათ შორის თანხაში გამოხატული, უკვე იძლევა იმის საფუძველს, რომ თქვენი კომპანიისთვის საინტერესოდ იყოს ქართული ბაზარი შეფასებული. მით უმეტეს არ არის ეს მხოლოდ ლოკალური კომპანია, რომელიც საქართველოსზეა დამოკიდებული და რეალურად მხოლოდ შიდა ადგილობრივ თქვათ ბაზარს იკვლევს. რა პერსპექტივას ხედავთ სავამავლოდ და თქვენი კომპანიის შესახებ მინდა რომ ძალიან მოკლედ მოვისმინო, რომ მაყურებელიც მიხვდეს რატომ ხართ თქვენ დღეს ჩვენი სტუმრები და რატომ არის მნიშვნელოვანი ის პასუხები, რომელსაც თქვენგან ვისმენთ. რას აკეთებთ, რას საქმეობთ ამ 10 წლის განმავლობაში და გილოცავთ წინასწარ 10 წლის იუბილეს, რომელიც ხვალ დადგება. ის გაკეთება საპირეთ. დიდი მადლობა. ანუ ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა სამწუხაროდ არ იცის საერთოდ სადაზღვევო ბროკერის როლი და რა აზრი აქვს და რა მნიშვნელობა აქვს მას ბაზრისთვის. ნუ ჩვენ კონკრეტულად ჩვენი კომპანია უფრო ასე ვთქვათ კომერციულ კლიენტებზეა ორიენტირებული და ასე ვთქვათ ფიზიკურ პირებზე ჩვენ არ მუშაობთ, თუმცა არიან კომპანიები, რომლებიც ასე ვთქვათ ფიზიკური პირებსაც ემსახურებიან. ბროკერის ძირითადი ასე ვთქვათ მიზანი არის კონსულტაცია გაუწიოს მის კლიენტს და დაეხმაროს დაზღვევის შეძენაში. და ეს არის მხოლოდ ჯანდაცვის სფეროს, როგორც შესაძლო არის პირველადი ეფექტიც. რა თქმა უნდა, კი, ჯანდაცვის სფერო ერთი პერიოდი იყო დომინანტი ქართულ სადაზღვევო ბაზარზე 70%-ზე მეტი ეკავა და ამიტომაც ყველაზე მეტად არის ცნობილი, ასე ვთქვათ, ალბათ ყველასთვის, თუმცა არის გარდა ჯანმრთელობის დაზღვევისა, ავტომობილების დაზღვევა, ქონების დაზღვევა, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან დიდ როლს თამაშობს ბაზარზე. თუმცა ჩვენი კომპანია დაკავებულია ასევე ისეთი სახეობებით, რომლებიც უფრო ნაკლებია, თუმცა მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორებისთვის, მაგალითად ავიაციის რისკების დაზღვევა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ თვითმფრინავებსაც ჭირდება დაზღვევა და ასევე ნაწილობრივად როგორ ნაწილდება თქვენს პორტფელში ეს სადაზღვევო მიმართულებები? ავიაციაში საკმაოდ დიდი წილი გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ავიაკომპანიას ვემსახურებით. ასევე ტურიზმის ბიზნესში სასტუმროები მარიოტი, რედისონი ჩვენი კლიენტები არიან. ძირითადად როგორც წესი სადაზღვევო ბროკერის ასე ვთქვათ სერვისით სარგებლობენ ის კომპანიები, ვისაც უფრო კომპლექსური დაზღვევა ჭირდებათ, ვისაც უფრო რთული ასე ვთქვათ სადაზღვევო პროდუქტი ჭირდება და ჩვენ რა თქმა უნდა ვეხმარებით მათ როგორც შერჩევაში, ასევე შედარებაში, რაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ მათ სწორი არჩევანი გააკეთონ შემდეგ და სწორ ასე ვთქვათ. აი ამ წილობრივი განაწილების მიხედვით ბატონიანს მინდა ვკითხო, რამდენად ჯანსაღი არის იმ საერთაშორისო გამოცდილებით, რაც თქვენ გაგაჩნიათ ქართული სადაზღვევო ბაზარი და რა პერსპექტივას ხედავთ თქვენ მომდევნო 10 წლის განმავლობაში, რომელიც შესაძლოა თქვენი კომპანიისთვის იყოს მნიშვნელოვანი სტრატეგიული გადაწყვეტილებებისათვის საჭირო.
Okay, hello. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის და თქვენი შეკითხვისთვის. ჩვენ განვიხილავთ საქართველოს ბაზარს როგორც მზარდ ერთეულს და რა თქმა უნდა ჩვენ განვიხილავთ საქართველოს როგორც საკმაოდ ოპორტუნისტულ ქვეყანას. მე ვხედავ საკმაოდ ბევრ კომპანიას, რომელიც უკვე იწყებენ იმის გაანალიზებას, რომ საჭიროა დაზღვევა, უნდა ჩაერთონ ბიზნესში. უნდა ჩართონ ბიზნესში ეს სფერო, ჩვენ ვხედავთ სხვადასხვა საერთაშორისო კომპანიებს, რომლებიც არიან ძალიან ფრთხილად უდგებიან დაზღვევას, როდესაც ისინი ქართულ ბაზარზე შემოდიან, მაგრამ ქართული კომპანიები მეტნაკლებად აანალიზებენ ამის მნიშვნელობას და მათ უნდა გაანალიზონ, რომ გააჩნიათ გარკვეული პასუხისმგებლობა საკუთარი კლიენტების მიმართ, გარემოს მიმართ, სადაც ისინი მუშაობენ და შემდეგი 5 წლის განმავლობაში საქართველოში პროგრესის იმედი მაქვს და ვფიქრობ, რომ თუ კი გადავხედავთ დაზღვევის მაჩვენებელს ადამიანზე, თუ რამდენს ხარჯავს თითოეული ადამიანი დაზღვევაზე, როგორც ინდივიდი, ასევე კომპანია, თუ კი შევადარებთ ამას ცენტრალური აზიის თუ დასავლეთ ევროპის მაჩვენებელს, ჩემი აზრით ეს საბოლოო ჯამში მომავალში გამოიწვევს ზრდას მაჩვენებელს თუ არა სადაზღვევო ბაზრის განვითარებას, ეს უნივერსალური დაზღვევა, რომელიც რამდენიმე წლის წინ შემოიღეს და ბევრი ექსპერტის შეფასებით არასრულყოფილი იყო, როცა შემოიღეს, მერე მოხდა ოპტიმიზირება, თუმცა შეიძლება განვიხილოთ როგორც ბარიერი ამ ბაზრის განვითარების გზაზე. და ეთანხმებოდით თუ არა ამ შეფასებას. უნივერსალური დაზღვევა თუ ჯანდაცვის საყოველთაო დაზღვევა აღარ არის, ანუ ადრე სადაზღვევო კომპანიები ახორციელებდნენ ამ პროექტს, როგორც მე ვიცი, დღეს უკვე ეს სახელმწიფოს მიერ ხდება ამის რეგულირება. თქვენ საუბრობთ ჯანმრთელობის დაზღვევის შესახებ და მის მომავალზე საქართველოს ბაზარზე სწორად მესმის საყოველთაო ჯანმრთელობის დაზღვევა, მისი განვითარება საქართველოში და კერძო სექტორების განვითარება, კერძო სექტორის დაზღვევის განვითარება. ჩემი ორგანიზაცია რამდენიმე ქვეყანაში ოპერირებს ცენტრალური აზიის რამდენიმე ქვეყანაში და ყველა ქვეყანაში, რეგიონის ყველა ქვეყანაში განსხვავებული სეტაპები გვაქვს. ჩვენ ხედავთ ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ განსხვავებული მაგალითები, მაგალითად ჩეხეთის მაგალითი, საიდანაც მე მოვდივარ, სადაც სახელმწიფოს კონტროლი ძალიან მაღალ დონეზეა და საზოგადოება ასე თუ ისე ჩართულია ამ პროცესში. თუ კი გადავხედავთ სხვა მხარეებს, ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ მაგალითად რუსეთის მაგალითი, რომელიც სრულიად კომერციალიზებულია მთელი სადაზღვევო ინდუსტრია და შესაბამისად ყველა ქვეყანა ავითარებს თავის კონკრეტულ სტრატეგიას პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე და ჩვენ დღეს ვიმყოფებით იმ საქართველოში, რეგიონში, ამ რეგიონში, რათა დავეხმაროთ კომპანიებს, რათა უკეთ გაიგონ არსებული სიტუაცია. საერთაშორისო კომპანიებსაც ვეხმარებით ამაში, რომ განსხვავებულ რეგიონებში სწორად შეაფასონ ვითარება და ვაძლევთ რჩევებს, თუ რა იქნება ყველაზე ეფექტური ნაბიჯები და თუნდაც ინვესტორების მხრიდან რა განსხვავებს ქართულ სადაზღვევო ბაზარს რეგიონში სხვა ქვეყნების ბაზრებისაგან, რა არის დადებითი მხარეები და რა არის შესაძლო სისუსტეები, რომელიც ამ დროისათვის გვაქვს? Okay. Obviously, protection of the Georgian market is that you have to issue ქართული ბაზრის დაცვა გამოწვეულია იმით უზრუნველყოფილია იმით, რომ ჩვენ ლოკალურ დონეზე უნდა უზრუნველყოთ ეს ყველაფერი და ეს განსხვავდება ევროკავშირისაგან მაგალითისთვის, სადაც მომსახურების თავისუფლებაა და მაგალითად შეგვიძლია როგორც გერმანიაში შეიძლება როგორც გერმანიაში მოქმედებდეს დაზღვევა, ასევე
ერთდროულად ამავდროულად ბრიტანეთში. ეს არის ერთგვარი პროაქტიულობისკენ გადადგმული ნაბიჯი ინოვაციური პროდუქტების შემუშავების ცდელობა და ფაქტობრივად მორგება არსებულ სამარკეტო პირობებზე. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ლოკალური მარკეტის განვითარებაც, ლოკალური ბაზრის განვითარებაც და ჩვენ სწორედ ამას ვცდილობთ, რომ ისინი უფრო საერთაშორისო ასპარეზზე გავიდნენ. თუ კი გადავხედავთ საქართველოს ბაზარს, ეს ასე თუ ისე დაცულია იმისგან, რომ მას არ შეუძლია ჩაკეტილია, არ შეუძლია გავიდეს საზღვარგარეთ და სხვა განსხვავებული დაზღვევები მეტნაკლებად სტანდარტული პაკეტის მქონია, მაგალითად დასავლეთ ევროპაში და კომპანიები ევროპაში აწესებენ თავიანთ სტანდარტებს, ეს არის საკმაოდ მაღალი სტანდარტები და დასჭირდება საკმაოდ დიდი დრო საქართველოში ამ სტანდარტების დამკვიდრებას და ქართულ კომპანიებს სჭირდებათ მეტი წახალისება იმისათვის, რათა მოახერხონ განვითარება. დამოუკიდებლობის ისტორია რაც გვაქვს, იმის ნახევარი უკვე თქვენ აკვირდებით ბაზარს. როგორ შეიცვალა სამოხმარებლო ჩვევა ქართველი ადამიანის სტერეოტიპული ქართველი დაზღვეული ადამიანის, ანუ რა სფეროები წამოიწია უფრო წინ, ვიცი რომ ქონების დაზღვევის მიმართულებით პრობლემებია, როგორ ვითარდება ამ მიმართულებით და უახლოეს 5 წელიწადში რას მოელით, როგორ შეიცვლება სამოხმარებლო ჩვევა. How the consumer behavior has changed over those years. Yeah, I think that for retail business, which means the individual insurance, it's more for me. განსხვავებული დაზღვევის განსხვავებული სფეროებისთვის განსხვავებული სირთულეები ჩნდება. და ჩვენ ჩართული ვართ კომპანიების დაზღვევაში, რა თქმა უნდა, და ეს საკმაოდ რთული სფეროა. მე აშკარად ვხედავ მოთხოვნას, რეკომენდაციების მოთხოვნას ბროკერებისაგან, ბროკერების რეკომენდაციებზე მზარდ მოთხოვნას და რისკების იდენტიფიცირების მოთხოვნას, ეს სწორედ ის არის, რაც მოდის მომხმარებლებისგან და ეს მოთხოვნა თანდათან იზრდება. ის ინვესტიციებიც იზრდება, რომელიც საქართველოში შემოდის და ჩვენ ხედავთ რა არის ბროკერო, თუ კი გადავხედავთ რა როგორი როლი აკისრიათ ბროკერებს ევროპაში, მაგალითად ჩეხეთში. ჩვენ ნახავთ, რომ ძალიან მაღალი პროცენტი მოდის მათი როლისა სადაზღვევო სფეროში და ეს საკმაოდ რთული პროცესია. და ვიმედოვნებ, რომ საქართველოში თანდათან განვითარდება. რაც შეეხება სადაზღვევო ბიზნესს, რასაც მე აშკარად ვხედავ, ეს არის მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევის დაწინაურება და საქართველოში და საქართველოს საზღვრებს გარეთაც ეს დაზღვევა აუცილებელია. მე არ მაქვს კონკრეტული ინფორმაცია ისეთ ქვეყნებზე, რომლებიც არ აქცევენ თქვათ ამ მესამე პირის დაზღვევას შესაბამის ყურადღებას. ეს არის ავტომობილთა მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევის პრაქტიკა, რომელიც თანდათან იყიდებს ფეხს საქართველოში და საკმაოდ რთული პრაქტიკაა, რომელიც და ამავდროულად საკმაოდ აუცილებელი და უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენი ავტომობილები იყოს დაცული განსხვავებული ძვირადღირებული დაზიანებებისაგან. რასაც ვხედავთ, რასაც მე პირადად ვხედავ მომავალში, ჩვენ თანდათან გავზრდით ამ ხრივ პერსპექტივას. ასევე ჯანმრთელობის დაზღვევის სფეროს თანდათან ვითარდება საქართველოში და შემდეგი 5-10 წლის განმავლობაში ჩემი აზრით ეს სფეროები უკვე საკმაოდ განვითარებული იქნება. ბატონ ლევან, შეჯამებისთვის მინდა მოკლედ გკითხოთ, იმ პრობლემებიდან გამომდინარე, უბრალოდ გამოწვევიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოში სწორედ მესამე პირის დაზღვევას უკავშირდება, თქვენი
შეფასება და მოსაზრება მინდა მოვისმინოთ დღევანდელ მომხმარებლის ჭრილზე აბსოლუტურად დავეთანხმები ხა რაც აღნიშნა იანმა, რომ ძალიან ბევრს არასწორად მიაჩნია, რომ ეს სავალდებულო მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა არის მისი მანქანის დაზღვევა და პროტესტს გამოხატავენ, რომ რატომ უნდა დავაზღვიო ჩემი მანქანა. ამ შემთხვევაში თქვენ არ აზღვევთ თქვენს მანქანას, თქვენ აზღვევთ პასუხისმგებლობას ზუსტად იმ ხალხის წინაშე, ვინც შეიძლება დააზარალოთ და საკმაოდ ძვირი შეიძლება ეს დაგიჯდეთ და თქვენთვისაც მნიშვნელოვანია და იმ ხალხისთვისაც, ვინც აბსოლუტურად უდანაშაულოა. ბატონმა იანმა ასევე რაც აღნიშნა, რომ ბროკერების მიმართვიანობა უფრო გახშირდა ბოლო წლებში. ეს შეგვიძლია განვიხილოთ როგორც ბაზრის, ასე ვთქვათ, ბაზრის გაჯერებულობა, ბაზრის განვითარება. გაჯერებულობა ჯერ კიდევ დაბალ დონეზეა, თუმცა წინ მივდივართ, როგორც აღნიშნა, მიმართვიანობა იზრდება. ჩვენც ასევე პირველ წელს რო დავიწყეთ ძალიან პატარა კომპანია ვიყავით, სულ 2 ადამიანი. ჩვენც ვიზრდებით და ეს მომართვიანობა ნამდვილად იზრდება და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენც ვცდილობთ ჩვენ წვლილი შევიტანოთ, რაღაც ინოვაციური პროდუქტები შემოვიტანოთ ბაზარზე და მაგალითად ერთ-ერთი ისეთი იშვიათი დაზღვევის სახეობა, როგორც არის ფილმის გადაღების დაზღვევა, ჩვენ შემოვიტანეთ საქართველოს ბაზარზე და პირველი რომელთაც უცხოური გადამღები ჯგუფებიც ის. დიახ, ზუსტად პირველი, ასე ვთქვათ, ჰოლივუდის ფილმი იყო, რომელიც საქართველოში გადაიღეს და ასე ვთქვათ, ჩვენ გამახორციელეთ დაზღვევა და ზარალიც გადაიხადეს ჩვენმა პარტნიორებმა. ამ მომართ ზარალი გადაიხადეს? კი, ერთ-ერთი მსახიობი ვარსკვლავი ამერიკული ცუდად გახდა და 2 დღე ჩავარდა გადასაღები, რაც საკმაოდ დიდი ხარჯია პროდიუსერებმა იციან. თანაბრად იზრდება როგორც ხვდებით, ერთის რომ სამომხმარებლო ბაზარი და მეორეს რომ ის ფაქტი, რომ მიმართვიანობა იზრდება და ადამიანები ცდილობენ, რომ საუკეთესო კონტრაქტი, საუკეთესო გარიგება იპოვონ ბროკერის დახმარებით, ეს აშკარა პროგრესს მიუთითებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მალე შევხვდებით ისევ და განვიხილავთ ახალ პროგრესს, უნდა ეს სფერო ისე მალე ვითარდება, რომ ხშირად დაგვჭირდება ალბათ ანგარიში ჩაბარება პუბლიკისთვის. მომავალ შეხვედრამდე ამას. ნეო ჯიშკარიანი სადაზღვევო ბროკერის მაი ჯორჯიას დირექტორი და იან სკოტი მაი ცენტრალ ისტერნ იუროპ ლიმიტედის აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობდნენ. რამდენიმე წუთში კიდევ უმასპინძლებთ სხვა თემებთან დაკავშირებით უკვე ახალ სტუმრებს. ხვალ თბილისის კიდევ ერთი საერთაშორისო კონფერენციას უმასპინძლებს ჩვენი ქალაქი რედისონში დილის 10-დან გაიშლება თემა სახელმწიფოს მხრიდან სოციალური მეწარმეების ხარდაჭერის მექანიზმების შესახებ. მოხსენებლები ქართველებთან ერთად უცხოელებიც იქნებიან. ხსენებულ მონაწილეთა შემადგენლობა საკმაოდ სოლიდურია და მის ჩამოთვლას არ მივყვები სტუმრებს დაუთმობ ამ ასპარეს. პირდაპირ ჩვენ სტუმრებს წარმოადგენენ, რომლებთან ერთადაც ამ კონფერენციის და საერთოდ სოციალური მეწარმეობის მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. საულმე ხუციშვილი, საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის სოციალური მეწარმეობის განვითარების ხელშეწყობის პროგრამის მენეჯერი. გიორგი არსენიძე, Arbeiter Samariter გუნდის იძულებით გადაადგილებულ წერთა პროგრამის კოორდინატორი. ამაზე პატარა. მადლობა ის რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. ხვალიდეო შეხვედრას დავიწყოთ პირდაპირ საუბარ, რას ეძღვნება, ვინ იქნებიან მონაწილეები და ვისთვის არის ეს შეხვედრა განკუთვნილი. როგორც უკვე ითქვა, იქნება სახელმწიფოს მხრიდან სოციალური მეწარმეების მხარდაჭერის მექანიზმებზე საუბარი. იქნება ქართული და უცხოური საერთაშორისო პრაქტიკის პრეზენტაცია ღონისძიებაზე, სადაც ადგილობრივი უმთავრესად სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლები გაიცნობიან თუ რეალურად რა მხარდაჭერის მექანიზმები არსებობს ევროპაში და რა შეიძლება გადმოვიღოთ საქართველოში. რა თქმა უნდა, ჩვენ გვყავს სტუმრები პოლონეთიდან, შვეიცარიიდან, შვედეთიდან, სადაც ძალიან არის განვითარებული ეს სფერო და რთულია ვისაუბროთ იმაზე, რომ თქვათ ზუსტად იგივე მხარდაჭერის მექანიზმები გადმოვიტანოთ საქართველოში, რადგანაც რა არის განსხვავებები და რა გვაგასავლელენ, რამდენად მასშტაბური არის ეს სხვაობა? უმთავრესი რა თქმა უნდა არის ეკონომიკური პირობები, თუ რა ეკონომიკას ფლობს სახელმწიფო, რა თქმა უნდა ჩვენ ვერ შევედრებით ვერც ერთ ამ ზემოსცენებულ სახელმწიფოს, მაგრამ სწორედ მიზანი არის ხვალინდელი ღონისძიების, რომ ქართული და უცხოური რეალობიდან გამომდინარე შევქმნათ რაღაც პროდუქტი, რომელიც შესაძლებელი იქნება მოერგოს ქართულ ბაზარს. რაც რა თქმა უნდა მომხსენებლები ვინ არიან? ანუ მომხსენებლები სოციალური მეწარმეობის, ასე ვთქვათ,
კონცეფციებს უბრალოდ წაუკითხავენ თუ კონსულტანტის როლებსაც მოირგებენ? კონსულტანტები არიან, მაგალითად არიან ევროკავშირის სოციალურ მეწარმეთა სამართლის ასოციაციის ბორდის წევრი, რომლებიც განაგებენ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში თუ რა რეგულაციები უნდა იყოს სოციალური მეწარმეობის მხრივ და იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მისი რეკომენდაციები. ასევე იქნება პოლონეთის შრომისა და ოჯახის სამინისტროს წარმომადგენელი, რომელიც უშუალოდ კურირებს მესამე სექტორის, ანუ არასამთავრობო სექტორის კოორდინაცია სახელმწიფოს მხრიდან. იქნებიან თვითონ სოციალური მეწარმეობის მიმართულებით დაინტერესებული არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელები და ასევე იქნება ადგილობრივი შვედეთიდან ერთ-ერთი ქალაქის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი. ანუ ჩვენ შესაძლებლობა გვექნება მოვისმინოთ როგორც ცენტრალური ხელისუფლებიდან, ასევე ადგილობრივი ხელისუფლებიდან, ასევე არასამთავრობო სექტორიდან თუ რა შეიძლება გაკეთდეს ამ სფეროს განვითარებისათვის. საომე, თქვენგან მაინტერესებს რა ტიპის რეკომენდაციები, რაც ასე ვთქვათ, რასაც აქაური კომპეტენციაც ეყოფა და საერთაშორისო ექსპერტების ინსაიტები არ ჭირდება. პირველი ხილული ბარიერები იმ გზაზე, რომ საქართველოში სოციალური მეწარმეობის თემა წამოიწიოს, რომ უფრო მეტად სტიმულირებული იყოს სახელმწიფოს მხრიდან და ასე ვთქვათ, სამოქალაქო სექტორისთვის უფრო მიმზიდველი იყოს ამ ტიპის აქტივობა, რა უშლის ხელს ამის განვითარებას და რა შეგვიძლია გავაკეთოთ მარტივი რაღაცეები, რაც სიტუაციას მნიშვნელოვანწილად გამოასწორებენ. მოგესალმებით, მადლობა კიდევ ერთხელ სოციალური მეწარმეობის თემით დაინტერესებისათვის. ესეთი პირველი ხილული ბარიერი შეიძლება ვთქვათ კანონპროექტის არარსებობა. მომზადებული არის საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც გადის განხილვებს საპარლამენტო კომიტეტებში და ეხლა პირველი რაც არის საჭირო სახელმწიფოს მხრიდან არის უფრო მეტი ჩართულობა იმისათვის, რომ მივიღოთ უკვე კანონი და ნამდვილად შეგვეძლოს რომელიმე კონკრეტულ საწარმოს ვუწოდოთ სოციალური. როგორი რას მოიცავს ეს კანონპროექტი? ანუ საგადასახადო შეღავათებზეა საუბარი, ანუ როგორ რა იქნება მოტივატორი, რომ კანონის მიხედვით რომ NGO-ები ამ მიმართულებით გადაპროფილირდნენ? ხო, საგადასახადო შეღავათებზე ეს კანონპროექტი არ არის ასეთი აქცენტირებული, უფრო მთავარია ჩვენთვის. ხო, არ არიან, არა, ჩვეულებრივად სოციალური საწარმოები დღეს იხდიან ყველა იმ გადასახადს, რასაც ჩვეულებრივი ბიზნეს კომპანიები. თუმცა ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი არც ყოფილა რომ ჩაგვეყენებინა რაღაც ნაკლებად კონკურენტუნარიან პოზიციაში ვთქვათ სხვა ბიზნესები სოციალურ-საწარმოებთან შედარებით. იმიტომ რომ მაინც საზოგადოებრივი სიკეთეების გენერირებას ხმარდება და გადასახადიც ეს არის და მან შეიძლება გარკვეული არაკეთილსინდისიერი მოთამაშეები შექმნას ბაზარზე ხელოვნურად, რისი გაკონტროლებას თქვა საკმაოდ რთული იქნება, ამიტომ თუ შეიძლება ჩავერთვები, პირველი მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის რომ მოხდეს აღიარება სოციალური მეწარმეობის, რადგანაც ყველა სხვადასხვანაირად ესმის თუ რა არის სოციალური საწარმო, უმეტეს კიდევ საერთოდ არ ესმის, იმიტომ რომ ძალიან ახალი ცნება არის. იქნებ სწორი განსაზღვრება და ასევე ჩვენი მიზანი არის სტატუსის მოპოვება, რომ შეეძლოს ორგანიზაციას, იქნება ეს ჟპს, აიპ, სააქციო საზოგადოება, შეეძლოს მოიპოვოს სოციალური საწარმოს სტატუსი. ეს არის ჩვენი მთავარი მოთხოვნა და ასევე არის ძალიან მცირედ შეღავათები, იქნება ეს გრანტის მიღებასთან დაკავშირებით, თუ თქვათ გამარტივებულ შესაძლებლობებში მონაწილეობის უფლება, რომელზეც კონკრეტულად ჯერ ვერ ვისაუბრებთ, რადგანაც გავდივართ ჩვენ სხვადასხვა როგორც კალოდანმა სალომე მახსენე სხვადასხვა კომიტეტებთან მოლაპარაკებას, ასევე სამთავრობო უწყებებთან მოლაპარაკებას, რათა ეს არ დააწყვეს კიდევ დამატებით ტვირთად, თქვათ სახელმწიფო ბიუჯეტს. გვინდა მეტნაკლებად ორივე მხარისთვის მომგებიანი პირობები წარმოადგენთ ამ კანონპროექტის სახით. აქ ახსენეთ, რომ სოციალური საწარმოები, ანუ განსაზღვრების მიმართ საერთ კონსენსუსი არ არსებობს და ძნელი ეს არის დეფინიცია რთული საფოვნელი, ამიტომ ეს იქნება ჩემი შემდეგი კითხვა თქვენდამე, რა არის სოციალური მეწარმეობა და რატოა მნიშვნელოვანი? სოციალური საწარმოები ეს არიან ბიზნეს პრინციპებით მოქმედი ორგანიზაციები, რომლებიც შეიქმნენ იმიტომ, რომ გადაეწყვეტათ კონკრეტული სოციალური პრობლემა. ამ შემთხვევაში ყოველთვის არის ხოლმე დაბნეულობა მცირე ბიზნესსა და სოციალურ საწარმოს შორის, იმიტომ რომ მაინც მცირე ბიზნესებიც იქმნებიან რაღაცა ვთქვათ რამდენიმე ადამიანის დასაქმების მიზნით, ხო? თუმცა ეს მთავარი განმასხვავებელი რაც არის და რასაც ყოველთვის ვიმეორებ, სოციალური საწარმოს შემთხვევაში მთავარი არის
რატომ შეიქმნა ეს საწარმო დამფუძნებლის პირადი მოგების მიღების მიზნით თუ თქვათ რომელიმე კონკრეტული პრობლემის მოგვარების ან თუნდაც სამიზნე ჯგუფის დასაქმების მიზნით. თუმცა სოციალური საწარმოები არ არიან მხოლოდ დასაქმებაზე მარტო დასაქმებისთვის შექმნილები, შეიძლება იყოს გარემოს დაცვითი სოციალური საწარმოები, რომლებიც სამწუხაროდ აქამდე არ მოდიოდა ამ ტიპის იდეების აგრანტო კონკურსებში, უფრო ძირითადი აქცენტი აღებული იყო მაინც დასაქმებაზე, მაგრამ ეხლა რაღაცნაირად უკვე ეს ტენდენცია შეიმჩნევა, რომ გაჩნდა უკვე მაგალითად გარემოს დაცვითი სოციალური საწარმოები და დაფინანსდა კიდევაც ეს არის ქაღალდის მეორადი გადამუშავება და ამ ქაღალდიდან უკვე ახალი ტიპის პროდუქტის მიღება იმისთვის, რომ ნაკლები ხემოიჭრას და უკვე დავიცვათ ჩვენი გარემო. ნებისმიერი ტიპის პრობლემა მახსენდება რამდენიმე თბილისის მასშტაბით თუნდაც ბოლოსკენ უნდა წავიდეთ და კონფერენციაზე რომ გადავიდეთ. ეს იქნება ერთჯერადი თუ მოსამომავალშიც დაგეგმილი არის მოკლედ რომ იმპოსობთ გავსი ტიპის კონფერენციის ჩატარება თუნდაც შემდეგ წელს თუ ჯერ ამაზე არ არის ნაბიჯი. ბევრი ასე ვთქვათ ნაბიჯი გადავდით ამ კონფერენციამდე. ჩავატარეთ პირველად კვლევა საერთაშორისო 7 საზღვარგარეთის ქვეყნის მაგალითზე თუ რა მხარდაჭერის მექანიზმები არსებობდა. ამის შემდეგ არასამთავრობო სექტორის და ასევე სახელმწიფო წარმომადგენლებმა შესაძლებლობა ჰქონდათ ორ ქვეყანას დიდ ბრიტანეთს და პოლონეთს წვევდნენ და ადგილზე ენახა თუ რეალურად რა ხდებოდა. ანუ ნაბიჯ-ნაბიჯ მივდიოდით ამ კონფერენციისგან, რათა საუკეთესო ეს მექანიზმები შეგვეთავაზებინა სახელმწიფოსთვის ამ რეკომენდაციების სახით და პარალელურად გვემუშავა ამ საკანონმდებლო წინადადების დახვეწაზე. ამ კონფერენციის მიზანი არის, რომ ჩვენ უკვე კონფერენციის შემდეგ უმალევე პარლამენტში წავდგეთ ოფიციალური საკანონმდებლო წინადადებით და ასევე რეკომენდაციებით თუ რა შეიძლება სახელმწიფომ გააკეთოს ამ ხარის გამოგველოდება, რომელიც ვერ მოვიდა დღეს თუმცა ჩაგვერთოს სასამართლოდან და აქედან გამომდინარე მოგვიწევს ამ ნაწილზე შეწყვეტა. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ. სტუმრობისთვის და რეკლამის შემდეგ შეგვიძლია ჩვენ გიორგი შეძლებს დაგვარად ცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგებოდებით რაღაც რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე ზუსტად ერთი თვეა დარჩენილი. 21 ოქტომბერს დედაქალაქი მერს და საკრებულოს წევრებს აირჩევს. ტრადიციული გარემოებების გარდა ამ არჩევნების მიმართ განსაკუთრებული ყურადღება იმ პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარეობს, რაც საკონსტიტუციო ცვლილებებით დადგება ძალაში.
გულისხმობ შემდეგს, რომ დედაქალაქის მერი ერთადერთი პირდაპირ წესით არჩეული პოლიტიკური ფიგურა იქნება მას შემდეგ, რაც პრეზიდენტის პირდაპირ არჩევის წესი გაუქმდება. წინასაარჩევნო კამპანია კი ნელ-ნელა პიკს უახლოვდება ამასობაში, ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ საქმიანად ვისაუბროთ თბილისის მერიის ხარჯებზე და მათ შორის სახელმწიფო პოლიტიკაზე. ამის საფუძველი კი უდუმაშვილის განცხადებაა, რომელიც ფაქტ-ჩეკმა გადაამოწმა და სიმართლეთ მიიჩნია. როგორც გაირკვა, 3 წელიწადში თბილისის ბიუროკრატიაზე 235 მილიონი დაიხარჯა, აქედან 137 მილიონი ხელფასები, პრემიები და დანამატებზე გაწეული ხარჯებია. აქვე გაგახარებთ და გეტყვით, რომ ალექსანდრე ელისაშვილთან ერთად, რომელიც სტუდიაში არის, ჩვენი სტუმარი გასული კვირის გმირი და ლეიბორისტული პარტიის მერობის კანდიდატი გიორგი გუგავა იქნება, რომელიც სტუდიაში ვერ მოვიდა, თუმცა სასამართლოდან მაინც ჩაგვერთება. თუ ეს გესმით ბატონო გიორგი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გასულ კვირას პიკი იყო ბატონო გიორგის პოპულარობის საფუძვლად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და შესაძლებლობას გამოთქვა ჩემ მოსაზრებებს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირდაპირ კითხავთ, ხარჯები 235 მილიონი არის, აქედან ანაზღაურებაზე 137 მილიონი დაიხარჯა. რა არის თქვენი პოზიცია, რომ გითხრათ და იმ შემთხვევაში თუ მერად აგირჩევენ, რის შეცვლას აპირებთ ამ მიმართულებით, ველოდეთ თუ არა თქვენგან პრემიების, ანაზღაურების და დანამატების მკვეთრად შემცირებას? მნიშვნელოვანი და პრობლემატური საკითხი გაქვთ წამოწეული, მაგრამ მე უპირველეს ყოვლისა მინდა ყურადღება გავამახვილო თუ რისთვისა ვარა აქ სასამართლო შენობაში, ეხლა იწყება განხილვა ჩვენი სასარჩელო მოთხოვნისა, რომელიც მიმართულია იმ ძარცელური გადაწყვეტილების წინააღმდეგ, რომელიც ენერგომამებმა მიიღეს ამ ქვეყნის ენერგომაფიოზებმა, რომლის სათავეში დგას ივანიშვილი კალაძე, კერძოდ თბილისში გააძვირეს ელექტროენერგია და რაც თავარია ეს პროცესი კვლავ გრძელდება. მოგეხსენებათ სემექსში აი ეს ხმაურიანი დაპირისპირება, როდესაც პოლიციის ძალით გამოგვაძევეს, ეძღვნებოდა იმას, რომ დაწყებულია ადმინისტრაციული წარმოება თბილისში და მთელ რეგიონში, მთელ საქართველოში ელექტროენერგიის კვლავ გაძვირების შესახებ. ეს ანტისოციალური გადაწყვეტილება ისედაც უმძიმეს სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას კიდევ უფრო დაამძიმებს და ჩვენი მრავალ მოქალაქეს ამ ზამთარში მოუწევს ამ ჩვენ ამ სასამართლოს გავაშუქებთ ელექტროენერგია ამის გარეშე დარჩენა და პასუხი გაცეთ ასე ვთქვათ ხარჯებზე. კი ბატონო, გეტყვით და ამ ფონზე, როდესაც უამრავი ადამიანი არის სიღატაკის ზღვარზე, როდესაც ოფიციალურ კვლევები ამასთან დაკავშირებით, რომ 500.000-მდე დედა და ბავშვი შიმშილის ზღვარზე იმყოფება, როდესაც ყავს უამრავი მიუსაფარი, რომლებსაც სახკარი არ გააჩნიათ საერთოდ და უწევთ ქუჩაში ან სადარბაზოებში ღამის გათევა და ამ დროს ურცხვად ნარმანია და მისი კორუმპირებულ სანათესაო თანაპარტიელები იწერენ პრემიებს და ანამატებს, ყიდულობენ რბილ ავეჯს, რომელი ხონთქარი ეს მყავს აზიური ოთახი რომ მოაწყვეს საკრებულოში თუ მერიაში, ყიდულობენ ავტომობილებს, იწერენ ავტომობილებისათვის საწვავს 1000 ლიტრამდე ადის სადადიან ეს მომაწყონებული თუ ტაქსაობენ ქალაქიდან ქალაქში ეს მაინც თქვან ან დედამიწას ხო არ ურტყამენ წრეს რა უბედურება ეს არის ოფიციალური ძარცვა ბიუჯეტის ამიტომ ბუნებრივია ეს არა მხოლოდ მორალური საკითხია არის სამართლებრივი საკითხი ფორმალურად შეიძლება დაცული იყოს გამოწერის ამ პრემიების და დანამატების და ხარჯების გაწევის ასე თქვა ფორმალური საფუძვლები არსებობდეს მაგრამ როდესაც ესეთი უმძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა გააქვს ქვეყანაში და შენ ურცხვად ძარცვალ ბიუჯეტს დამნაშავე ხარ და მისაცემი ხარ პასუხისმგებელი. ბატონო გიორგი, სტუდიაში უნდა დავუბრუნდეთ სად გაიზარდნენ, სად ცხოვრობენ, ნუ თუ მათი ჯიპებიდან უყურებენ მხოლოდ ამ ქალაქს, ამ ქვეყანას ადამიანების ბედს. რაში ხედავთ თქვენ უფრო მეტად ეს არის ბიუროკრატიის მოცულობის სიდიდე მთლიანად, როცა ამ სახელმწიფო ხარჯი ასეთ მოცულობას აღწევს, თუ ის დანამატები, რომელიც და ხელფასების ზომა, რომელიც მერიაში არსებობს. ან ხო, თქვენი პრიორიტეტი რა უფრო არის, ხელფასის შემცირება თუ ბიუროკრატიის შემცირება? ანუ შეამცირებთ მერად გაფორმის შემთხვევაში ამ ხარჯებს. გეტყვით რა, მე რას გავაკეთებ გეტყვით, აუგზავნოთ ყოველგვარი დანამატი პრემიის გაცემას, გაუქმდება ყოველგვარი პერსონალური ავტომობილი, გაუქმდება ყოველგვარი მათზე ბენზინის ტალონების გაცემა, გაუქმდება ასევე მივლინებები თუ გადაუდებელი აუცილებლობით არ არის განპირობებული, გაუქმდება ყოველგვარი ბილი ავეჯის შესყიდვა, ეს თანხები უნდა დაიზოგოს და წარიმართოს იმ ადამიანების საკეთილდღეოდ, ვისაც პრობლემები გააჩნია და უწევს გადარჩენისათვის ბრძოლა. ეს მიღებულებითი პროგრამა კი არა, მაპატიეთ. ეს პროგრამა კი არა, მივაწყე, ეს მიღებულებითი არჩევანია. ყველაზე უფრო ღირებულია
მაბადეთ ერთი წუთი დამასრულებელი თქვენს ნებართ ერთი წუთი ესა ღირებულებითი არჩევანი უფრო ღირებული ადამიანის სიცოცხლე ჯანმრთელობა მისთვის საცოცხლო გარემოს შექმნა ვიდრე აი ამ გაქცევებული ჩინოვნიკების შენახვა ესენი საპარავად მოდიან და გასამდიდრებლად მოდიან ხელისუფლებაში და არა იმისათვის რომ ემსახურონ საკუთარ ხალხს მერი იქნება საკრებულოს წევრი იქნება გამგებელი იქნება თუ სხვა ბიუროკრატია ირჩევენ იმისათვის და მოყავთ ხელისუფლებაში და ქირაობენ და იმიტომ იღებენ ხელფას ბიუჯეტიდან რომ უნდა ემსახურონ ხალხს მსახურები კი არა ესენი ყავს ბატონები თქვენ სასამართლოში გეჩქარებათ გამომდინარე სწორედ ამ ფორმით გადავანაწილებთ რომ ეს ხო გიორგი გუგავა ლეიბორისტული პარტიის თბილისის მერობის კანდიდატი ახლა კი საუბარს გავაგრძელებთ თალე კოალიციაში რომელიც ასევე თბილისის მერის არჩევნებში იღებს მონაწილეობას ბატონო ალეკო თქვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით ფაქტობრივად პრინციპში დაითვალა რიცხობრივად როგორ ნაწილდება თანხები და როგორ იყო 3 წლის განმავლობაში ეს ხარჯები გადაანაწილებდა მინდა იგივე კითხვა დაგისვათ პრობლემას ამ ხარჯებში უფრო მეტად გასაგებია თქვენი პოზიცია რამდენჯერმე მოგვისმენია კიდეც თვითონ ბიუროკრატიის სიდიდეში ხედავთ თუ დანამატების და პრემიების გაცემის სისტემაში რომელიც დღეს არსებობს მეკალკულ თავრობაში ორივე ერთად უგულავას მერიასთან შედარებით ნარვანეს მერიაში 1600 კაცით მეტი მუშაობს და ნუ ახლა ეს პრობლემა არის ხო და ქალაქს კიდე რაღაცა მოვლილის არაფერი არ ეტყობა ობიექტურად ახლა წინა საარჩევნო იმისგან რომ დავცხოვთ რა ეტყობა რამე რომ მოვლილია შეხედ როგორი ამბავია ერთი არის მაგალითად ლევანდელ ბიუჯეტში არის 87 მილიონი ადმინისტრაციის შენახვა მერიის და საკრებულოს ანუ ხელფასები პრემიები დანამატები და არის დანარჩენი ჯამში 215 მილიონი არის ამ ბიუჯეტში იქ არის საქონელი და მომსახურება ანუ რაღაცები რომ უნდა იყიდო იქ ბენზინი თუ მართლა რბილი ავეჯი და შემდეგ რაღაც ნაწილი ამ მომსახურებაში და საქონელში აუცილებელი ხა ფურცელი და კარტეჯი და საწერკალა მაგრამ ძალიან ბევრი ხარჯი არის ფუფუნების მაგალითად გაგახსენებთ საკრებულოს შარშან მაცივრები რო იყიდა აი საკრებულოს დეპუტატმა რატო უნდა მიცე შენ თავისუფლება რომ მაცივარი იყიდო ხო ნუ მე მაყალი უნდა იყიდო თქო რომ ამაზე მე მართლა აყალ მაყალი მქონდა იქ საკრებულოს გაწევ გამოწევა მაგრამ ნუ ხო მომდევნო ჯერი არის რაღაცა ის იყიდო გრილი და მაყალი შეხედა რო შეხედ მეც რო ასე შევხედე თავზარი დამეცა ანუ 200 მილიონი 214 მილიონი ამ ბიუჯეტში არის მარტო ბიუროკრატიის შენახვა ჩვენი ბიუჯეტი არის 800 მილიონი 826 მილიონი ქალაქის ანუ რას ნიშნავს რომ 4 წელიწადში ერთხელ მთელი ბიუჯეტი ქალაქის ბიუჯეტი ხმარდება ხელფასებს და ბიუროკრატია არაფრის მაგნიზების შენახვას ნუ ვიღაცა საქმეს აკეთებს საშუალო რგოლში და ქვედა რგოლში ოპტიმიზირება შეიძლება რომ თავს არ დამცემით ანხარ რომ მეოთხედი ბიუჯეტის ხმარდება ბიუროკრატიის შენახვას თან როგორი ბიუროკრატიის არაფერს არ აკეთებს რა თქმა უნდა ამის ოპტიმიზაცია უნდა მოხდეს როცა ვიძახი დათვლილიც გვაქვს და არაჩვეულებრივი კვლევა ქონდა ფლანგვის დეტექტორს გამოქვეყნებული რომ ლონდონის მერის პასუხი იყო ვილნიუსის მერის და როცა ვიძახი რომ მანქანები მერიას არ უნდა ყავდეს ნუ ეს ისეთი წარმოუდგენელია ყველასთვის რომ აუ პოპულისტი ლონდონის მერიას თუ არ ემსახურება 15 მილიონიან ქალაქს თუ არ ემსახურება მანქანა და იქ მერი რო დადის მეტროთი სადიქ ხანი და ეს პოპულიზმი არ არის თბილისში რატო უნდა ემსახურებოდეს თბილისის მერიას ემსახურება 280 მანქანა ფლანგვის დეტექტორს და 35 მანქანა ემსახურება თბილისის საკრებულოს იქ არც საკრებულოს ემსახურება მანქანები არც მერიას ემსახურება არც ლონდონში არც ამსტერდამში არც პარიზში არც ბერლინში არც ვილნიუსში და ისინი არიან გოიმები და ჩვენ ვართ კაი ტიპები რომ 280 მანქანა. ან მათ უკეთესი საზოგადოებრივი ტრანსპორტის ინფრასტრუქტურა აქვს. ნებისმიერ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის თანამშრომელი საზოგადოებრივი ტრანსპორტი ვის შექმნილია მეტრო და ავტობუსი არის მუნიციპალური და მუნიციპალიტეტის თანამშრომელი მერიის თანამშრომელი და გამგეობის თანამშრომელი თუ არ დადის იმ ტრანსპორტის შესაბამისად ხო სხვას რას თხოვ და შესაბამისად არიციან სერვისები რა ალეკო წინასაარჩევნო კამპანიაზე მინდა კითხო ფაქტია რომ ცხადე ერთ კანდიდატს ახალისუფლებას 7 მილიონი აქვს შემოსავალი კერძო ბიზნესისგან, სხვა კანდიდატებს მათ შორის შენ რამდენიმე ათასი ქმნის თუ არა ეს რაღაც ისეთ ბარიერს, რომლის გადალახვაც რთული იქნება და ზოგადად მეტყოლებს თუ არა ეს წინასაარჩევნო გარემოზე მათ შორის და ზოგადად ამაზე რა კომენტარი შეგიძლია გააკეთო და ასევე ამ კონტექსტში მე სუბიექტური ვიქნები ძალიან და ვიტყვი რომ თუნდაც სოფლიოს ვარსკვლავების ფეხბურთელების ჩამოყვანას მე ამ კონტექსტში უფრო აღვიქვა ვიდრე რაღაც ბორჯომის ტყის აღდგენით და კიდევ სხვა მრავალ ირიბ რაღაც ფაქტორს რომელიც
რომელიც ერთ-ერთი კანდიდატის მხარდაჭერაზე უფრო მიუთითებს, აი ზოგადად ამ ნაწილზე რის თქმა შეგიძლია. მე საერთოდ რა არ მომწონს, იცით რომ საქველმოქმედოს რო არქმევენ აშკარად პოლიტიკურს რა. ანუ პოლიტიკურია და თქვი რომ წინასაარჩევნო ჩამოგყავს და უფრო მართალი იქნები და არჩევნ მოუტყუდებით და არჩენ და იმ ტოტის და სტოპის ანახავთ. ხო, რაღაც აუ თან საქმე ყველა რაღაცა ეტამასნება და ეფარება ამ ქველმოქმედებას. თქვი რა პირდაპირ ეს არ ჩამოვა წინასაარჩევნო კამპანიისთვის და გასაგები იქნება და ქველმოქმედებას ამას ნუ არქმევენ და ვითომ გული გიჩუქდება ეხა ისეთ მაგათი ბრალია რომ ხანძარი დროზე ვერ ჩააქნეს ერთი კერა იყო და დაბოდიალობდნენ აქეთ იქ სანამ არ გადაიბუგა ის ყველაფერი მაგრამ ეს იქით იყო მიულინებაში იყო ჭიკაიძე დამოკიდებულებას რაც შეეხება დამოუკიდებელი კანდიდატებისადმი ისეთი დისკრიმინაციული არის ყველაფერი როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებისთვის ასევე მერობის კანდიდატებისთვის ხელმოწერების შეგროვება მარტო ჩვენთან ძალიან შემჭიდროებულ ვადებში თანხების შარიცხვასთან დაკავშირებით ყველაზე მეტი პრობლემა ჩვენა გვაქვს საუფასო სარეკლამო დრო ჩვენ არ გვეკუთვნის იმიტომ რომ შეხვედრის ჩაშლის ცდელობა უნდა ხდეს შეხვედრის ჩაშლის ერთი ეს რაც ვაჩვენეთ იმიტომ რომ ყელს შემოვიდა მანამდე კუკიაზე მოვარდა ანალოგიურად ეს დაგეშილი ის კოორდინატორი ქალები და არიქა და ჩვენ არ რაღაცა და იქ რაღაც ძველი ბიჭები რაღაც ტანდემი არის რა თან ძალიან სასაცილო არის ძველი ბიჭები რომლებიც არჩევნო შტაბში არიან და მოდიან და ხო გამგებლის მოადგილე იქ შტაბის ხელმძღვანელი და ეგ კიდე ცალკე ამბავი უბრალოდ თვითონ საკანონმდებლო დონეზე დისკრიმინაციულია ყველაფერი და მე ეს დარაზმული კოორდინატორები რომელიც არა დეჟავი მქონდა რა მეგონა ნაციონალური მოძრაობის იმის იტყოდნენ რომ ხუთი ნომერი და მიხეილ სააკაშვილი მანან ნუ ეხა იძახდნენ რაღაცა კალაძე და ის ხო და სირცხვილია ეს ყველაფერი ერთი და მე ძალიან უსამართლოა და თან ეხა 7 მილიონს რაც შეეხება დავიღალე ბიზნესმენების ბოდიშების მოსმენისგან რა მოდიან და აი სადმე შევხვდე ბოდიში ხო იცი რომ ძალიანაც ხარს გიჭერ ძალიან პატივცემა რა აბა მე რო ჩავრეცხო ხო იცი რა შარში გავეხვევი სამაგეროთ არც იმ 7 მილიონიდან დარწმუნებული ვარ არავის არ უნდა რომ ჩაერიცხა იმის მაგრამ ჩამოპარსეს ქვია ამას ჩაარიცხინეს ეს თანხები და ეს არის ბოლოსკენ უნდა წავიდეთ დრო იწურება საბა მოკლედ რო გიპასუხო კი ვიცი მაგრამ შენი შემართება როგორია არჩევნები ახლოვდება და რას ფიქრობ და როგორია იცი რა მე ერთი რომ ხელისუფლება ყველანაირ ბარიერს ქმნის რომ რაღაცა წესიერად ვერაფერი ვერ გავაკეთო ფულებთან დაკავშირებით ამასთან დაკავშირებით იმასთან დაკავშირებით მაგრამ ყოველ ჯერზე ვგზნობ ხალხის ძალას და ისეთი ხალხის რომელიც არც მიმიყვანია არც შემიგროვებია არც მარშრუტკებით მიტარებია არც ავტობუსებით მიტარებია ყოველ ჯერზე ის კოორდინატორს თუ ვინმე უპირისპირდება ისევ ადგილობრივი მოსახლე რომელსაც არანაირი ინტერესი არც ჩემთან არ აქვს და არც მე არა მაგრამ გარდა იმისა რომ წესიერ ქალაქში ვიცხოვრობ ხო და ერთს ვიტყვი თუ შეიძლება რომ დღეს 6 საათზე ვისაც აინტერესებდა აქამდე რომ აბა რა გეგმები გაქვს რა გეგმები სატრანსპორტო პოლიტიკის პრეზენტაცია გქონდა და ეს პოლიტიკა მე კოპი პეისტით გადაიტანა ყველა დანარჩენმა კანდიდატმა ისე რომ წინადადებების აი ბატონ გუგალას გაეცნობს დღეს 6 საათზე წითელი ბაღი რომ არის ყაზბეგზე პავლოვზე იქნება გარემოს დაცვის პოლიტიკის პრეზენტაცია და ყველას ვეპატიჟები ვისაც აინტერესებს მე და ჩემმა გუნდმა რა ვიმუშავეთ და როგორ ხედავთ როგორ უნდა გაჯანსაღდეს ჰაერი როგორ უნდა გაიწმინდოს მტკვარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ როგორ შეიძლება ვიცხოვროთ ნორმალურ ქალაქში სადაც ამდენი გამონაბოლქვი და ამდენი უბედურება არ იქნება და შხამიან ჰაერი არ იქნება აი ამაზე ყველას ვეპატიჟები 6 საათზე დღეს ყაზბეგის გამზირზე შემართებას რაც შეეხება შემართება და ძალას მაძლევს ხალხი იმიტომ რომ როდესაც დამავალდებულეს და მიმჭიხეს რომ 10000 და ეგონათ რომ აი ხელებს იფშნეტენ ვერ შევგრევ 20000 მიუტანეთ და ამ დროს ახლა როგორ შეიძლება რომ არ ვიყო შემართული და ძალიანად შემართული ვარ მიუხედავად მათი მილიონებისა და რაღაც დაგეშილი კოორდინატორებისა არავის ამის არ შეშინია სამწუხაროდ თუ შეგვიძლია აქ დავამთავროთ ეს კოორდინატორები ნუ მე ვხარ და მაყურებელმაც უნდა იცოდეს რომ მერობის სხვა კანდიდატებიც ყავდა მოწვეული სტუდიაში და უარი თქვეს მოსვლაზე და ეს საწყენია პირადად ჩემთვის სხვადასხვა ორი სიტყვით ვიტყვი რომ გუშინ ამ აგიტატორებზე ფოთის მერის გამოსვლა იყო ძალიან სასაცილო აგიტატორების როლი უნდა გაძლიერდეს ქართულ პოლიტიკაში გამახსენდა კოორდინატორებზე საუბრისას დღეს ანა პრინციპში მგონი შეგვიძლია დავამშვიდობოთ თუმცა წინ კიდევ ერთი თვე გვაქვს ძალიან საინტერესო და იმ პოლიტიკური განხილვის პარალელურად რომელიც ძალიან უხვად იქნება წარმოდგენილი ქართულ სატელევიზიო სივრცეში და არა მხოლოდ მათ შორის ტელევიზიის მაყურებელთა ბევრი საინტერესო გადაცემავდება წინ ჩვენ შევეცდებით რომ საქმიანად მიუდგეთ თემას რომელიც უკავშირდება იმ საარჩევნო პროგრამებს რომელსაც მერობის კანდიდატები შემოგთავაზებენ და კიდევ არაერთხელ ვისაუბრებთ ამ მიმართულებაზე თუმცა წინ გველოდება ჯერ ამ ეტაპზე დღეისთვის ქალების ნარატივით 11 საათზე 3 საათზე ბექაბაციკაძესთან ერთად საქმის კურსი და შემაჯამებელი საქმის კურსი ასევე 22 საათზე და 45 წუთზე ხვალ კი ისევ დილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს დილა საქმიანად